Aj, ne govori. Ali ne uopće vrha da YouTube za. Ne govori, je teški vrt, Aleksandar. Ukoje. Rogorc šen masavle. Tao idem, ola zmet halki ukurevs, da je haki aše baravi nara ilajviš. Mara mero čartavim, ola gu ukurevs. Da, Kristi jas da pivo rikši. Češma je da ta azga, če smo ukurevs, sve smo joj samo. Co tak, kadao agde tu dao i vickat tu ragaca, čreni si zajmaci. Tu bi Jurgi ali odao ili tao bi. Gamoc upro, da gijem, tavar mi zezi, tehnikul produseri, o, utkoveći da, hačamo uvida sa kartoveloši da, da gubrunda, da guak sašvali da ga uvidet, eterši kulao. Co ta momenatra mec. Ձերի ձախ իմաս թայմլայնի թուրավացա, թամնեիլիտ գավետի ձյելիտ դա, Սապրիս բոլո բախմուտի աձերի եմ անա, Սապրիս բոլո բախմուտի շպա իղոս, չվարի ձերի եմ անա. Մագաս չէ ձյլ տեղա, թամնեիլիս է գարայի պրոբլեմա, Իրոյալիքշի հազեղալ ապիրև ձիտատ լապարակս մեմ գոնի մեզ ունովի լապարակոտ հացխտև այս մի ուարդնեմի էրդման այթան դապերիս պիրև կուչաշի դա լանձուղա դա տելեպոնդ գադաղեպա դա ասը շեմտեք այս թեմա այլ ձիտատատ մարա Սարանամազի գադավալթ մինդավուտքա սոցիալուր կսելև ձեր, Վեիսբուկշի, սակարտորոշ կոլազի ակտիվուրի թավարի կսելի արի Վեիսբուկի, խոմ, էգ արի պակտի, ռո ումրավուլ է սոբա արի Վեիսբուկս է դա ակտիվուրովս ման, մագրամ, Վեիսբուկս է մոգեղսանիվատ չույն պլանքս էբրդույանդ, ագեր բեկավարդոսայինձ է դաբլոկ ես, որեց Ասև են ու ալտինվոս ծխադի ես ուակրով են, արեպորտև են, շեզ գուդվեմ բիակ Ալեկսանդրես տավիս պիրադ գերձ է, դա մոգլետ չէնի ես կլազգարիշ ես գերդի, ջերջիրովիտքի առակ շեզ գուդվեմ մարա, տավիս պետ չէվա շեզ գուդվեմ չեմի պրոպիլի, խո, անու, ծլեպիս գամալու բաշի, մեծ ամիշալ ես տավիս դրոզեր, բեկավարդուսային ձեց տիլով դեյս է, մոգ մենդարու արձ այշալատրա, դա, կի ու բլոկ ալդիանատպան, բոլոմ դեց ասլաշ գադա ուրջա, դա այի վիտոմրո անու էխադայի բլոկա, թիտքոցրոր աղացա Վեիսբուկի սոտա խելի ակուճակնեուլի, մա այնց էխած սախալի գուերդից ավուշալ ես, անու Վեիսբուկ սակրա, Վիղացեպս դա ուծեր է կոմենտարը ելգեպետի ակտիվիշտ է պիտու է լեսբիանկաց հոգմարի որ ամբով են։ Ակար է որտես խատի։ Հոդա, միկը դամեմ ուգնում է, խան ախեղ իշոր ձագիշլի թորա։ Հոդա, այդ պրոպիրս պոտավոմիրը Մե մաշաղիր եմ դնեն եմ աչորի շենց մենք ունեն, ուշիր համասի միտոցերով տելեգրամուզ եմ ումխմարեբելի մոգեմ մատոց։ Նախեր ուրատանով, էգեց, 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 է� Ակվ է մի մարդվաղոգի երակլի կոբախիտեցրով դա ուրեքոս ինարի չինետիս պրեզիտենտի, Սինձինպինի, դա ուրեքոս դա ուտխրասրով իկրեմ սակարծովոլ շեմովիտես տիկտոքիս չինուրի մենեջմենտիր ու արդագուլոքոն, ամազ Սինանդուլ ես իստորի ունա մոգ էտ, ռոգոր դայի բլոկա Հուսեցի վեիսբուկի։ Հովադա մերոցը վամում պրայս չէ պաչվեցրանց դայի բլոկո զալիան դիդի շանսի է, դա ամիտով խոլած գիրջերթով թադարգի դայիջերով տելեգրամի Չատուալ է մարտոր չեմա, Վեիսբուկ ես չեմա մարտոր լիբերալուրի, իսինց լիբերալևի էր մարա, նու ես նացուրի կոնտենտր չեմա մարտոր, դա Վեիսբուկ ես բզոլի սիարաս, արդեմ են ոտցնեմա, այդ խորակզար չեմա,
არც რესურსი აკლდა და აი რუსეთის ეხა რო იკეტება, ხო, ანუ ადრე ხო კინის ფარდა რუსეთის პოლიტიკა იყო. დღეს რუსეთის პოლიტიკა არ არის კინის ფარდა. დღეს რუსეთის პოლიტიკა რომ მე არ მეშინია, მე ღიაო. წელს ეხა, წელს კი ანუ ეხა უფრო დასავლეთი აკეთებს კინის ფარდას, ხო, თო რატო? იმიტომ რომ ობიექტური მიზნები აქვს, ლიბერალური დემოკრატია ძალიან ბევრ ქვეყანაშია და კინის ფარდით ფიქრობს, რომ გაკაჩავს, ხო, და რუსებს უკეთებს, მაგრამ როგორ რაღაც ხდებოდა, ხო, რაღ რაღაც მოხდა. რუსეთში დაიბლოკა ყველა პროსახელისუფლებო არხი, დარჩა მარტო პროუკრაინული, ანუ პროდასავლურები და რუსეთის მომხმარებლები, როგორც საქართველოსი მეტა, ანუ მეტა არის კორპორაცია, რომელშიც Facebook-ი და Instagram-ია და WhatsApp-ი მათ შორის, ანუ ძირითადად რუსეთი, აი ჩვენთან როგორც Facebook-ზეა ყველა, ხო, რუსეთში უფრო მეტი იყო Instagram-ზე. და უკეთ Facebook-ი და Instagram-ი, რომელიც არის დასავლეთის ხელში, იქ რუსული პროპაგანდა გაქრა. და ბუნებრივია, რუსეთის ხელისუფლება სხვა გზა არ დარჩა. რა თქმა უნდა, როგორც რუსეთუმები ასე უყვებით, ვაქებთ რუსებს, ვაქებთ კი ვამბათლებთ. სხვა გზა არ დარჩა ობიექტურად თავის პროპაგანდას საწარმოებლად და საერთოდ გათიშა Facebook-ი და Instagram. ეხა VPN-ით მუშაობს, მაგრამ VPN-ით რომ მუშაობს, ნუ ესეთი გამოსადეგი არ არის რა, ანუ ის ყოველას არ მომუნდება ეხა VPN-ის. არა, ყოველას შეება, ყოველას აქვს VPN-ი, როგორც ვიცი, მაგრამ VPN-ში უნდა შეხვიდე, რაღაცა პროგრამა ნელია აჭერა. და გაგეზარება, ჭედავს თან. და საქართველოსიც ძალიან დიდი ალბათობით შეება მოხდეს იგივე. თუ გაგზელდა ოცნების ანტიდასავლური ანტიდასავლური პოლიტიკა, თუ დასავლეთმა ნახა რომ დასავლეთს უნდა ოცნებას მოერიოს, ეხაც უკვე დაიწყო ოცნების გარკვეული პოსტების შლის, რაცებს ფეიკებს ადებს, იმას ადებს, მაგრამ აი თუ პირდება ეს დღეს აი წარმოვიდგინე. ხო, მარტივად თქვა, გაჭრა, ჩაჭრა საერთოდ იმედი აღარ არის, გაქრა პოსტები, გაქრა ეს ბლოგერები, რომლებიც იყვნენ პრო სახელმწიფო ბლოგერები, არა ტელევიზიაში უშუალოდ ბლოგერები, გააქრეს Facebook-იდან, რა გზარჩება უცნაოს თუ არა Facebook-ის დაბლოკვის. თან როგორ აქვს? თან როგორ აქრობენ? შეიძლება აი მაგალითად ხო YouTube-ით შეבקნას იგივე. შეიძლება YouTube-მა აქნას, მაგრამ თქვა YouTube-მა აქნას და კიდე როგორ ხდება, სიმან აი როგორ დონეზე ხრება, იცი რა, აი თქვა იმედს ხო აქვს სტუდია. იქნება ხელოვნური ინტელექტის მეტ რაღაცა პროგრამა, რომელიც ამ სტუდიას რო ხედავს, ავტომატურად ჩლის. ეხლა შევაჩო ალტიფოზეც არ ჩალიჩობენ მაგას, იმიტომ რომ ნუ ერთი ალტიფოთ ის დააჭერენ რა. ხოდა იმეც ხო სხვა რესურსი აქვს, შეიძლება ყოველ წამს გვერდები აკეთებს, ხო? ისე იზამენ, რომ ეს არ და იქნება, გამოჩდება თუ არა ის გვერდი, როგორც აი ფეხბურთის თამაშო გაუშვებ, ხო? ანუ შეიძლება აქვს მაგის. ანუ მაგის შეიძლება საერთოდ გააქრონ და ეხლა აი წარმოვიდგინეთ, დასავლეთთან დაპირისპირებაში შესული ხელისუფლება, თუ ეს დასავლეთ დაპირისპირება თუ გასერიოზულდოდა და უკადასახევი არ იყო, ძალიან დიდი ალბათობაა იმისა, რომ საერთოდ დაბლოკონ ქართული ოცნება. აი აღარ არის საერთოდ, ხო? სხვათა შორის ის რო არ ბლოკავენ დღემდე. ეხლა ჩვენ იმათ უფრო მეტ პატიობენ, იგივე ანტი-LGBT-ს საკითხი რომ დაიწყო ოცნება. იმათ მეც უტარებენ ვიდრე ჩვენ. იმათ მეტ პატიობენ ვიდრე ჩვენ, რატო? იმიტომ რომ იმათში მაინც, ანუ პატიობს დასავლეთ, იმიტომ რომ Facebook-ი ხედავს, რომ ესენ ამათანო შევიდეს ხისტად და წაშალოს ყველაფერი, შევა იმათაც Facebook-ი დაბლოკო. და აი ეხა არის ეს შინაუნდელში ხა შევა ვიღაცებს ძალიან ყალოფილები არიან. მე მაგალითად ეხა ჩვენ ფლანგზე მოდაში მის ლაპარაკო Telegram-ი უფრო კარგია. მე Facebook-ი უფრო მომწონს იდეაში. ანუ პროგრამულად. ეხა კი ჭედავს. სხვა რაღაცა, ანუ Facebook-ი სხვა რაღაცა, Telegram-ი სხვა რაღაცა, მაგრამ ანუ როგორც მე მაგალითად რამში მომწონს, როგორც სამესიჯო. სამესიჯო ჯობია, ხო? მესენჯერი ფუნქციისთვის ჯობია, მაგრამ Facebook-ს მესენჯერიც აქვს და თალკი Facebook-ს. ხო და Facebook-ში ადმინი იყო. აი Facebook როგორც იყო თავიდან ვარ იბლოკებო, ძალიან მაგარი პროგრამაა, მაგრამ ეს პროგრამა თუ ხელისუფლება გააცნობიერებს, გააცნობიერებს თუ ჩაიხსნა, ეს სხვა გზა არ დარჩება. შანსი არ არის, რომ არჩევნები მოიგო შენ იმის გარეშე, Facebook-ის გარეშე. და საქართველოსი ყველა არის Facebook-ზე, ან Instagram-ზე. Telegram-ზე არიან მარტო ჯიგრები. ნუ ცოტა რა ჯიგრებიც არიან, მაგრამ Telegram ძალიან ცოტა ადამიანია, ხო? და თუ შენ არ გეკნება Facebook-ი და Instagram-ი, машин წააგებ არჩევნებს. არჩევნებში ისე წააგო სამათო სურო მარტო გიონდატო ეგ საკეთემა. ანუ უბრალოდ სხვა გზა აღარ დარჩებათ, რომ არ გააკეთონ ეგ. ეგ არის მთავარი სათქმელი ხარ. ეს თუ გააკეთეს ოცნება, ოცნება გააკეთოს Facebook-ს. ეგ არის 2-ჯერ 2-4 ხა. შეიძლება არ გააკეთონ ოცნება და ეს რამდენად შეიძლება შანსები მაგის დასათვლელია, მაგრამ იმის შანსი რომ თუ გააკეთეს 100%-ია Facebook-ს გააკეთოს ოცნება. ანუ სხვა უბრალოდ თვითკვლელობაა, როცა შენ არ გაქვს არაფერი და აი ჩვენ რო ეხლა ჩვენ რო ვიყოთ რა მაგალითად, ჩვენ ბლოკავთ Facebook-ზე და ჩვენ რო შეგვიძლია Facebook-ი მე გავაკრობდი ეგრევე Facebook-ს. მე არა ვარ სიტყვაზე, ჩემი პროპაგანდა არ მიდის და სხვისი მიდის, სხვა ძალების და შეიძლება რომ მაგრო ჩავჭრა ეგ და თუ მე არა ვარ, მაშინ არც ერთის არ იყო. მე არა ვარ ესე ჯო ხარ ვარ, ფსოთ მე არა ვარ პარტიისებრი, მაგრამ
მე რო ჩემ პარტიამ კონდეს წინასარჩუნო დაპირა მექნებოდა Facebook-ის გაუქმება. გაუქმება. ხო და ანუ Facebook-მა არის შანსი, ანუ საერთოდ არის შანსი, რომ Facebook-ი არ შევიდეს ეს დაპირისპირებაში მთავრობასთან. იმ რუსეთის მაგალითზე ნახა, ხო, რომ მაგ მაგალითით უარესი მოვიდა. ჯობდა Facebook-ი დარჩენილიყო რუსეთში. უფრო მეტი ანუ და არ ანუ დარჩენილიყო რას ნიშნავს, ანუ იმათაც უნდა მიეცოს საშუალება, ხო, ანუ შეყოლოდა თამაში, ჯობდა ანუ რუსების თამაშზე თამაშა. ანუ მაგალითად ოპოზიციონერი რუსები იმ Facebook გვერდები ეკნებოდათ და რუსებს ეკნებოდათ წდომა ოპოზიციო. ეხ ანუ სინამდვილეში ხო რუსული პროპაგანდა უფრო გაძლიერდა Facebook-ის გაგდებით, ხო? კი თავიდან იყო კრიზისი, შოკი, მაგრამ ეხა ჩვენი ლაპარაკეთ რა შევით, რომ საქართველოში შოკი იყოს ნაკლებად. მივაჩვიოთ. ხო, ხალხი მივაჩვიოთ. აი ლიბერალებმა ამოჭერით ეს ადგილი, ნახეთ, რომ მალე Facebook-ში აღარ გქონდეთ. აღარ კონდეთ იმიტომ რომ თქვენმა Facebook-მა შეიძლება დაუძაბოს ოცნებას და დაუწყოს პოსტების და გვერდების შლა და ეს თუ გასერიოზულდება, ნუ რა ვიცი, ოცნებამ რა უნაქნას. არა, ანუ ნაცები რას იზამთ, რომ იყოლა ეგრე იზამთ. ყოლა ეგრე იზამდა, ანუ მანდ არანაირი იგივე სიტყვაზე კონტაქტერო იყოს პოპულარული ამერიკაში და კონტაქტებრო დაბლოკოს ბაიდენის ფლანგი რაღაცა სერაფია თავისი არხები რაც აქვს. ახლა ცხადია ბაიდენი წაშა. აი ამერიკაზე, ამერიკაზე ვთქვათ, ხო? TikTok-ში, TikTok-ი ამერიკაში არის ამერიკული მენეჯმენტი და საერთოდ ჩვენთანაც ამერიკული მენეჯმენტი, კარგი ზუსტად დეტალები არ ვიცი, მაგრამ ამერიკული მენეჯმენტია რა, ანუ ამერიკული პოლისებით მიდის და LGBT აქ ახლა ბლოკავენ, ხო? მიუხედავად ამისა, იწება TikTok-ის დაბლოკები, ხო? ანუ ჯერ სამთავრობებზე აუგზალეს და ანუ TikTok-ს უტევენ, თუ არ გაყიდის TikTok-ი, ანუ სოციალური ქსელი თუ არის მტრის ხელში, ნუ შანსი არ აქვს, ხო? ეხა მე არ ვეთანხმები ამერიკის ამერიკის პოლიტიკას TikTok-ის აკრძალვისა, იმიტომ რომ კი არის მტრის ხელში, მაგრამ ნუ მტრის ხელში არის მხოლოდ ფულსაკეთებს წერი და შენ როგორც გინდა ისე ამენეჯმენტებ, მაგრამ მაინც არ უშვებენ ამას. ხო, მიუხედავად იმისა, რომ ეს როგორც რუსეთში მოხდა ის კი არ ხდება, მაგრამ მაინც TikTok-ი არის ამერიკელების TikTok-ი არის ამერიკელების მართვის ქვეშ ამერიკაში. ამერიკაში ბოლომდე ოღონ ისე კი არა, просто არ მოყვა. იმენა ბოლომდე მაგათ მენეჯმენტია, როგორც ვიცი, მაგრამ მითხოვენ რომ იყიდო, მიყიდოს ჩინეთმა. თუ არ მიყიდის, მაშინ საერთოდ აპირებენ დაბლოკვას, მე მგონი უკვე გადაწყვეტილი ისავით არის, ხო, თუ არ მეშლება. ეგ არის ზუსტად. ხო და ნუ ბუნებრივია, რომ აქაც ეს შეიძლება მოხდეს და ამიტომ ყველა უნდა მოემზადოთ ამის. ხო, იგივე TikTok-ზე ხა ჯერჯერობით ჩვენ ვართ და იმედია კიდე იქნებით და მაგრამ არ არის სანდო. თუმცა გამოიწერეთ ჩვენი TikTok არხი, აღწერაში ამ ლაივის აღწერაში არის ლინკი, გადადით და გამოიწერეთ TikTok არხი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს თვითონ ეს ლაივი ხა რას უყურებთ, რომ ყველა ვისაც ხა უყურებთ ყველანი და ლაიკოთ და გააზიაროთ ვიდეო ეს ლაივი რა. ძალიან მნიშვნელოვანია და მადლობა ყველას, ვინც უკვე გააზიარა და ვინც კიდე გააზიარებს. და TikTok-ზე რომ გადახვალ და გამოიწერეთ 1000 გამოწერი რო ყველა მე შევძლოთ ლაივებში გასვლას. კი, ცხადია შეიძლება წაგუშალონ იგივე ჩემძმას ერთხელ წაუშალეს 12000 გამოწერიანი არხი პირადი, მეორეჯერ წაუშალეს ახლიდან გააკეთა და 10000 გამოწერზე ავიდა, კიდე წაუშალეს და კიდე გააკეთა და ეხა 3000 გამოწერზე არის და ჩვენც აგვიყვანეთ 1000 გამოწერზე, ცოტა გვაკლია. ჩვენ ეხა ზარმაცოთ, არ ვდებთ ვიდეოს რაღაცეებს და ეგ გვახასიათებს აკაც იცით ჩვენ მაყურებელს ესოდნება ჩვენ ზარმაცს ხალხი ვართ. ხო, საერთოდ გინდა რომ ზარმაცები დაგვერქმია. ჩემ, მაგრამ ზარმაცობის წახალისება იქნება ეგ. ზარმაცობით ამპარტავნება იქნება. ასე რომ გამოიწერეთ ჩვენი არხები ყველა YouTube, მათ შორის YouTube-იც და მოკლედ არც ერთი არ არის სანდო, არც YouTube-ი, არც TikTok-ი, არც Facebook-ი, გარდა Telegram-ისა, ყველაგან შეგვიძლია წაგვშალონ. ყველაზე დიდი საფრთხე მაინც ასე თუ ისე არის Facebook-ზე და აგერ შლიან რა, მოკლედ ყველა მიცის კარგად ჩვენ ფლანგზე ვინც არის Facebook-ზე, თითქმის ყველა შლიან რა, ძალიან შუეთი დარჩა ვინც არ წაშლილა ჯერ, აი აქტიურობს და არ წაშლილა. საერთო ჯამში ჩვენ მე როგორ უყურებ, ხო, მე გულშემატკურობ იმას, გულშემატკირობ იმას, რომ Facebook-მა წაშალოს ოცნება. ამას ძალიან გულშემატკივრობ მე და ამას აქვს ობიექტური მიზეზი, რატო გულშემატკივრობ. რომ მე ოცნება წაშალოს Facebook-ი. იმიტომ რომ ოცნება წაშალოს Facebook-ი, იმიტომ რომ კონტაქტე გევასება. ხო. იმიტომ რომ ოცნება რო არ წაშალოს Facebook-მა, ხო? შეიძლება მათ შორის მოხდეს შეთანხმება. აი მაგათ შეხო გახსნათ და ჩვენ წახშავთ. არა, ჩვენ ხო, ჩვენ მაგ შეთანხმებაში ვერ მოხვდებით. ესენი არ წაშავთ, ესენი წაშალეთ, ჩვენ პარტია გაგვიუწყეთ. ხარია, მაგიტო არ გინდა, თორე Facebook-ი ძალიან კაი აპლიკაცია, უბრალოდ ვიყენებით კაცო. თუ ისე შეთანხმება მოხდებოდა, ჩვენც ვიქნებით და ჩვენ აღარ დაგულოკავენ, ნუ არ იქნება ეგეთი, ხო, ცხადია.
იგივე გვახსოვს ერთი პერიოდი 4 დღე იყო გაჩიშული იმედი. აი უკვე კონსერვატორებას იწყებდა. 4 დღე იყო, მე მგონი ნაკლები. არა, მე მგონი იყო 4 დღე. იყო. Ну, а вообще, რამდენიმე დღე იყო? რამდენიმე დღე ნახდათ იყო? 4 საათი არისო, რამდენიმე დღე იყო? 4 საათიც იყო რა ერთხელ, მაგრამ ერთხელ იყო რამდენიმე დღე. Вообще, 4 საათი იყო? Могут იყო რა გათიშული იყო და მე დაბრუნდა. Огонд гатишული იყო ისე რომ იმედმა კი არ თქო ჩვენ გავთიშედა. Ანუ გათიშული იყო რა და მე რაღაცა ლაპარაკები იყო შიგნით, მოლაპარაკებები იყო და ანუ აღუდგინეს. აღუდგინეს. და ესენი ეს მოხდა იმის მერე LGBT რო დაგმეს ოცნება, ოღონ აგზალ პროპაგანდას აგზალოკე უბრალოდ რო დაგმეს, იმის მერე მოხდა თუ სწორედ მახსოვს. განსაკუთრებული ანტი LGBT სიუჟეტები იმ პერიოდში არ ქონდათ, მაგრამ უკვე იწყებდნენ. და რაღაცა და იმათმა თუ ხა უთხრესო სულ გაგთიშავთ? და სულ გაგთიშავთ ეგეთი მარტივი თემა არ არის, იმიტომ რომ სულ გაგთიშავთ უნდა აწონ დაწონოს ამერიკამას, ხო? ახლა იმეს თუ ეჭვიეპარებ რომ CIA აკონტროლებს Facebook-ს, შევეთ ქვას რომ ზუკერბერგის ის არის ბიზნეს გადაწყვეტილებო, ზუკერბერგმა გადაწყვიტა რომ 150 მილიონიანი რუსეთი და ჩახსნოდა მთელი მას, ხო? ნუ რაც კი არ არის ესე. ხო და ეს თუ ვერ შეთანხმდებიან, ეს არის კარგი. იმიტომ რომ ყველას მოუწევს Telegram-ზე გადასვლა. Да, ну, იმედია. ჩვენ Telegram-ი არ დაგბლოკავს. ხო, მაშინ და დაგბლოკავს. კარგი, მაგრამ ჩვენ არ მოუყვებით მაგ შეთანხმებაში არც ერთ ვარიანტში და ეგ ვიცით და შესაბამისად იძულებული იქნებიან დაბლოკონ, გადავიდნენ Telegram-ზე, უკვე სამთავრობო არხები გააკეთებენ, მეტად მოხოდავენ ამ თავის Telegram-ს. აი, ძი დღემდე არც ერთ სამთავრობო არხს არ აქვს Telegram-ზე, გვერდი არ და ლიბერალებს აქვს, რადიო თავისუფლება არა, მიმიძებნია ბევრჯერ რა. რადიო თავისუფლებას აქვს, იმას აქვს, ამათ არა აქვს. ხო და ნუ აბა იმედია გააკეთებენ. უკეთ ყველამ რომ გადმოუწეროთ, ახიან დაიწყოთ აპლიკაცია Telegram-ში, ზოგადად არა აქვს, რომ უბრალოდ Telegram გადმოწერილი, როგორც WhatsApp-ი და Viber-ი და ასეთი აპლიკაციები, ეგეთი აპლიკაცია იყო თავიდან. მე ეს Telegram-ი მქონდა ერთი 15 წლის წინ, მე მქონდა თუ როცა ძალიან მალე როცა გამოვიდა. 15 წლის არისო, მაგრამ როცა გამოვიდა, რა 15 წელი არისო, როცა გამოვიდა ძალიან მალე გადმოუწერე Telegram-ი, როგორც Viber-ი, WhatsApp-ი, ეგ მაგეთ სიტუაციაში ვიყენებდი რა. გერმანიაში ნაცავს და იმასთან საკონტაქტოდ იმას ჰქონდა ეგ და იმან გადმოვაწერინა რა, რომ მაგით კონტაქტობთ, მეთქი რავი ჩვენს საბჭოებმა გადმოვაწერე ეგ. და ძალიან კაი აპლიკაცია იყო თავიდანვე, მაგრამ ნუ არაფერი დაწვირთვა არ ქონდა გარდა იმისა, რომ MSG-ო ვიღაც შენ ნათესავს სადღაც, არა, მეტი არაფერი დაწვირთვა არ ქონდა. ეხლა უკვე შეიძლება რაღაც სოციალური ქსელივით გახდა, ყველა რუსეთში ძალიან პოპულარულია, ნუ ეხა ცხადია, უკრაინაში, მათ შორის უკრაინა ხო ის არის, უკრაინაში ძალიან პოპულარულია Telegram-ი. ისე ვინც არის ის მოკლედ დავხვდეთ როგორია Telegram-ი, ხო? რუსეთი და უკრაინა შედან Telegram-ზე და ეს Facebook-ამდე იწხდნენ. იქ რა დუად გადავიდა ხო, რომ მანამდეც იყო Telegram-ში ხო, მაგრამ ეხლა ნუ საერთოდ Telegram-ში და Facebook-ში არიან. კონტაქტებზე რუსები და კიდე რა საიტები აქვს, მაგრამ ძირითადად ამაში არიან. ხო და Telegram-ი როგორ მუშაობს ტექნოლოგიურად რო თქვათ რა, Telegram-ზე არის არხები, რომლებსაც შენ იწერ. აი შენ დარეგისტრირდები Telegram-ზე, Facebook-ივით გვერდი არ გექნება რა. უბრალოდ შეგეძლება დადო story და ის story მერე შენ პროფილზე ჩანს, ინახება. ხო, მაგრამ იმ story-ს ნახავს შენი მეგობრები. მეგობრები არიან და ტელეფონის ნომრები ვისიც მიწერია ის ხალხს. ხო, ხო, ვინცას იცნობ რა. მაგრამ სამაგეროთ აქ არის არხები, რომელიც უნდა გამოი სპეციალურად შექმნა, ყველა შეგვიძლია შექმნა არხი. იმ არხებს იწერ და იმ არხზე დებ ინფორმაციას, თუ გინდა რომ იქცე საინფორმაციო იმათ. აქ აქვს ერთი პლუსი და მინუსი, ანუ რაღაც თავისი ტიპი არის ესეთი, რომ კონკრეტული შენ არხები გაქვს, არის ჯგუფები და გვერდები რა, როგორც Facebook-ში იყო, მაგრამ აქ შენ ესენი როგორ გამოწერილი, აი ესეთი სიახლეების ზოლი ეგეთწოდებული news feed-ი არ არის. შენ თონა შეხვიდე რომელ გვერდზეც გინდა, შენი გვერდ გამოწერილი გვერდებზე და ის ჩართო და იქ ნახო, ანუ არ გიგდებს. და ცოტა ეგ აქვს, თუ ვიღაცა ბევრ ვიდეო, ბევრ პოსტებს დებს ზან, იმისი ზევითი კარგება და აი როგორც Facebook-ში რომ ბევრი რომ მოიწონებს, ის ამოვარდება, ეგ არა აქვს, ეგ მინუსი აქვს, მაგრამ მეორე მხრივ შენ თონა აკონტროლებ რა ნახო. და არა ხარ ვიღაცების რეაქცია საყოვლი და აი რაღაც ხრი უფრო ინტელექტუალური, იმიტომ რომ შენ აი შენ შეგიძლია შენ აი Facebook-ზე ბევრი ცდილობს მაგას, რომ საინტერესო გვერდები გამოიწეროს და იქ შევის, მაგრამ არ გამოდის, იმიტომ რომ ირევა მე, ვინც გილაიქებს, ვინც გავარდება, ის პოსტი ვარდება და აქ შენი გიგდებს მაგას არა ბოდიშ ჩაგეჭერ უცებ ვიტყვი ანუ Facebook-ი თვითონ გიგდებს რაც არის ლიბერალ რაღაცებს უგდებს რა გიგდებს მაინც ანუ შენ აბსოლუტ არ გაინტერესებს ზოგჯერ აწვევი რომ აღარაო მიგდო რაღაცას დააჰაიდე მაგრამ მაინც Telegram-ზე რაც გაქვს გაქვს მე იქ რაც გაქვს ზოგს მიუთითე პრიორიტეტს რომ ყველა უფრო სიგნალი მოგივიდეს მესიჯივი ზოგს გაუთიშავ და მე ყველა მაგათიშული მესიჯი და რომელზეც მინდა იმაზე შევდივარ ესე მუშაობს Telegram-ი
Telegram-ში შეგვიძლია კაი ფუნქცია აი დააჯგუფო რაღაცა იმის მიხედვით მაგალითად რაღაცა საინფორმაციოები, გასართობები და რაღაცები დააჯგუფო და მარტივად მოძებნი რა გადახვალ საინფორმაციოებში საინფორმაციო ჩატები გაკ ანუ გვერდები რაღაცა კინოები თუ რავი რაც გაინტერესებს ანუ აქ მოძებნი გვერდებს და ყველას რო გამოიწევი შეიძლება დაახარისხო და ეს დაახარისხა პირადი კონტაქტები მესეჯები და მოკლედ ამერებს რო გააკეთებ ამ დაახარისხებას და ძალიან კომფორტული აპლიკაცია Telegram. Telegram-ის შემქმნელი არიან ძმები რა, დუროვები. ხო და ესენი ამათმა შექმნეს თავის დროზე კონტაქტი რა. ახლა შეიძლება ეს ლეგენდა რასაც თვითონ ყვებიან რომ ჩვენ კონტაქტი რო გავაკეთეთო, რუსეთი მკთხოვდაო რო გვეკონტროლებინაო, ხო, ინფორმაცია მიგვეცაო. ჩვენ ეს არ გვინდოდაო, გავიქეცითო და მე გავაკეთეთო Telegram-იო. და ანუ ჩვენ არც რუსებზე ვარ დამოკიდებულებიო. ახლა ქონდა ინტერვიუ იმასთან, რა ქვია. აკერთან ქონდა ხო და ჩვენ არც რუსებზე ვარ დამოკიდებულებიო, არც ამერიკაზეო და არც საერთოდ ისეთ ქვეყნებთან ქვეყნებში დავდივარ ხა არ მოსრომ ქვეყნები თქო ნეიტრალ ქვეყნებში ცხოვრობ ამერიკაში შეცვალ არ მინდაო CIA დამდევს რუსეთში არ მინდაო და ჩვენთვის ვარ ხა ეს შეიძლება ლეგენდაა და შეიძლება ფაქტი ისაა რომ რუსებიც მაუწყებლობენ და სხვაებიც მაუწყებლობენ ფაქტია რომ რუსებსაც ხელი არ ეშლება ფაქტია რომ მარტო როგორც ცნობილია ორი არხია დაბლოკილი Telegram-ზე რაც კაც ორი არხი აქვს დაბლოკილი Telegram-ს როგორც მე ვიცი და ისიც დაბლოკა როგორიცი, ანუ სუკი არ დაბლოკა. App Store-დან ჩამოტვირთულებისთვის დაბლოკა, პრო App Store-მა მოთხოვა დაბლოკეო. თორეში App Store-დან წაკშლიო. მაგრამ თუ შეხვალ ინტერნეტით Telegram-ს, როგორც ხოერში იქნება შეიძლება. ინტერნეტით თუ შეხვალ, იქ იმ გვერდს იმარხს ნახავ რა და თელი ამბები, ანუ თვითონ არავის არ ბლოკავენ რა. და ტერორისტებს ამას ბლოკავენ. ეგეც საინტერესო ხე გარვიცოდი. ანუ App Store-მა რომ მოთხოვოს რომ რაღაცა რუსული არხები წაშალე, ანუ სიტყვაზე ხო, მაგრამ ანუ ჯოჯოს App Store-ი არ თხოვს. არ თხოვს. რატო ეგეც საინტერესოა? ეგეც არ ვიცი. არ შეიძლება იმიტომ არ თხოვს, რომ რუსებს თავის ისტორი ხო არის ალბათ რუსული App Store-ებივით რაღაცები, ხო, Play Store-ებივით რუსული ციარსებები. შეიძლება იქიდან წერენ. ხო მაგრამ აი ანუ iPhone-ის მომხმარებლები დარჩებიან ასე თუ ისე მაგარხების გარეშე. მაგრამ ჯერჯერობით ორი პრეცედენტი იყო ეგეთი, ორი პრეცედენტი იყო ეგეთი. და შეგიძლია, ხო, არა, ტერორისტები რაღაცები არიან, მე ვიძახი აი ესე რომ აი დაუყენეს და რაღაცა რა. ანუ ლიბერა, ანუ მე არ ვიცი ხა შეიძლება ტერორისტები ძალიან წუხან Telegram-ის იმით პოლისით, მაგრამ მე ვამბობ რა ჩვენერ ტიპებს, ხო, ანუ anti-LGBT ტიპების დაბლოკები, ვინ დაბლოკეს აღარ მახსოვს, არც ვიცი მე. არჩიცი. ხო, ანუ დიდად მონაცისტო ტიპები. ხო, ვიღაცები. ანუ კაი ტიპები, ბაბოლშომო არ დაუბლოკეთ ჯერჯერობით. ჯერჯერობით არ დაუბლოკეთ. ეხა ისიც არის Facebook-ის ნაირი, ისინი არ ყოფილა ჯერჯერობით წარმატებები Telegram-ზე. Facebook-ით მაგალითად ჩვენ რო არ ვებლოკეთ, ცვლიდით სოციუმში, განწყობილი კი არ ცვლიდით, ვაფშე რევოლუცია ხდებოდა ლიბერალური დიქტატურის, ხო? მაგის დაუბლოკეთ. დაგვიღეთ Telegram-ს ეგეთი საფრთხე ჯერჯერობით არ თუმცა რამდენიმე რევოლუციაში მიიღო უკვე მონაწილეობა Telegram-მა. ხო, არა, ანუ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ამ ესე დაბლოკებს ვი არ არის. ნუ შეიძლება მე იყოს ახლა, რა ვიცი. საერთოდ რა თქმა უნდა, ყველაფერი კონტროლდება და მე არ მჯერა რომ დუროვი არის ისა რა ქვია. კაცი რომ ანუ არ შევობში ანგელოზია და ძალიან კაი კაცი, მაგრამ ნუ ფიზიკურად არ არსებობს რა ეხა რა, მოგნახავენ გინ იმაში დაისვენე რა, დუბაიში იცხოვრე და სადაც გინდა იცხოვრო მოგაკითხავს. ხო, სადღაცა CIA-დან ან KGB-დან KGB-დანს დადიან სხვათა შორის, ხო? იქინაც მოგაკითხავენ და ეტყვიან რომ შე თუ აქ ჩემი ხარ. აი დასავლეთ აგენტები და რა KGB. არ მინდა. არა, ეგრე რო თქვა სხვანაირად, შეიძლება გაიგონდა და დაგბლოკო. არა მგონია, კაკებს გულის ხო ხალხო? ხო, ანუ კაკებს შეიძლება მიუგზავნოს ტიპი და უთხრას რომ შეიძლება აზე მოდი. ეგეც შეიძლება უთხრა, რა თქმა უნდა. ისინი CIA თობს დაადებს, კაკებეტოს რომ მოდი არ უნდა. ხო, ანუ რა თქმა უნდა, თუ ეხა ნახავ მაგალითად პუტინმაც ალბათ რომ Telegram-ი უკეთებს რევოლუციას რუსეთში. ნუ აი ვიცი ხა თუ ეს მისიკაცია ტელეფონის არით შეიტანს კორექტივებას თუ არა და შეატანინებენ და იქიდანაც იგდამს ამერიკა ალბათ. მოკლედ ჯერჯერობით რა არის? მოკლედ ჩვენ გვაწყობს და გვაწყობს იმიტომ რომ უბრალოდ შეიძლება Facebook-ი გვერჩინოს, მაგრამ რა ეხა ეს არის რეალური ვარიანტი. აი ხა მაგალითად Telegram-ს ფაქტია რომ არ აყავს ფაქტ-ჩეკერები, რომლებიც აი ვიღაც ქართველები რო არიან, ხო, აი ვიღაც საქართველოს გვერდს რაღაც გვერდებს რო გიშლიან, ეგეთები არ არიან და რო დაწერ რომ დედა დედაა და мама мама, ად დაგიწერო fails information, ვერ როგორ ესა? არა, false კი არა. იმასო წერენ, რა ქვია? манипуляция არ დაგიწერენ რა ჯერჯერობით ეგრე ხდება და კოვიდის დროს
არ ბლოკავდნენ ესენი ხალხს ხოთაშორის და რაღაცა და მაშინაც გაიქაჩნენ და თავიდან ახლა შეება თავიდან Facebook-ის ეგრე იყო ალბათ რომ სპანე პასპორტს არხოვდნენ თავიდან შეება ყველა ეგრეა რომ ხალხი მიიზიდო შეება ჯერ ეს ამ პროცესში ყოველ შემთხვევაში ხა გვაწყობს და ეხა ეგრე ფუ მე დაგბლოკეს მაგასაც გეტყვით რომ დაგბლოკეს და სხვაგან გადავიდეთ მაგრამ ნუ ჯერჯერობით რაც არის მოკლედ ესე იგი ყველამ გადმოიწერეთ Telegram-ი და უბრალოდ შეიყვანე თქვენი ნომერი და გაქვთ უკვე ანგარიში და იქ შეგიძლიათ დაიმატოთ თქვენი ტელეფონის კონტაქტები და ასე შემდეგ. მოკლედ, მე მგონი გადავიდეთ შემდეგ თემაზე. მთავარ თემაზე რაც უნდა გველაპარაკა ეს წინასწარ ვამბობთ, იმიტომ რომ სხვა არა გვაქვს, სხვა გავრჩევა. კი აქვს სიამოვნებას ამაზე ლაპარაკი, რაღაც ტექნიკურ საკითხებზე. საერთოდ სიამოვნებას ამაზე ლაპარაკი და სხვა და შეიძლება ხა რასაც ლაპარაკობთ, ეგეც თავარი გამოვიდა, იმიტომ რომ მე არ ვიცოდე ბექას გვერდი დაბლოკეს, ანუ ბექას გვერდი დაბლოკა არ არის პატარა ამბავი. მე მგონი ბექას პროფილი წაუშალეს, მე მგონი გვერდი ჯერ აქვს ხა ბექა თვითონ. ხო, გვერდი აქვს და შეიძლება რაღაც ადმინიც ყავს იმ გვერდზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პროფილი წაუშალეს. პროფილი წაუშალეს და ნუ შეიძლება რაღაცა, რა ჩვენი ფლანგისთვის პატარა რაღაც მარტივი რაღაც არ არის, აა ბექას პროფილი წაუშალეს არ არის. ხო, იმიტომ რომ მათ ისედაც ეხმარება, ისედაც იბუსტებიან, ახლა შეიძლება ახლა გავიდო შეჭყვდეს ეთერს რა. ხო, ამიტომ ბექას გამოიწერეთ Telegram-ზე, სხვა შორის აქტიურობს. ბექა ნიუსი, აი ბექას ეგრეთი, ანუ როგორ ახერხებს ეგრე არ ვიცი. აი ინდე ნიუსდებს. არ ბექა ძალიან აქტიურობს. ხალხი ვერ ასწებს ლაიქის დასმას. ანუ ერთ საათში რაღაცა 20 მეტი. ხო, სხვა შორის ამ Telegram-ს ეგ მინუსი აქვს, რომ ბევრს რო პოსტავ ირევა რაღაც, მაგრამ აა შენ ნუ დაამუღამო რა, ზოგი გვერდია, ზოგი არხია მაგალითად, ცოტაზდებს და აი მაგითი აწონებს ხალხს თავს. ზოგი არხია იმით აწონებს ხალხს თავს, რომ ყოველწამიერად გამყოფებს ტონუში. ზოგი ხალხია მაგალითად ტიპები რა, მაგალითად დუგინი. აქ არხი, რომელზეც ხშირად აწდებს. ორი არხია, ხო. აქ არხი, რომელშიც ნელადებს. ხო, ეგ სხვაშორის კაია. და კიდე არის მაგალითად არხები, როგორ იცი, რომ დღის ბოლოს დებენ ყველა პოსტს და ამ ყველა პოსტს ეყავს ნიკი გადამყვანი. ანუ თქვა 20 პოსტი დადო, ხო? დღის ბოლოს დადებს დღის შეჯამება და სათაურებად აქ დააჭერ გადახვალ იმ პოსტს წაიკითხო, რაღაც დღის ბოლოს შეფასებას გიკეთებენ რა და ეგ აი მეთოდია, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ამ დრო უნდა რა, მის მე ხა მე ვერ ვაკეთებ მაგას. აი, მოკლედ გამოიწერეთ. აა, დამავზრა უნდა მეთქო, დურომა რა თქვა, თუ თქვი მეო 1 თეთრი არ დამიხარჯიაო ქართულად თქვა, ქართულად თქვა 1 ცენტი არ დამიხარჯიაო რეკლამაშიო. ხო და აი და კონცეფცია მაქვს რომ ხალხი თვითონ იმაშვებოდა. ხო ხედავ, აი ამდე ხანია ვლაპარაკობ. ნახევარსათიო ვლაპარაკობ. არ შეიძლება დურომა? არა, დურომა არ შეიძლება. ანუ ეგეთი მართლა იმდენად საჭიროა დღეს Telegram-ი. თვითონ ეგ ხო რა ხალხი თვითონ აურცელებსო ჩვენს სასახებო რა უჭერდება. რეკლამაზე უწევს ხო და მართლა ეგრეა. რეკლამაში, მარკეტინგში არდებთ ფულს რა, ესე თქვა რა, თუ ანუ შემოიტყუა მან, ეგრე თქვა. ჩვენ ყველა სკეპტიკურად უყურებთ, მაგრამ ნუ ეგრეა. ნუ თამი თუმადას ახლა რუსულენოვანი კაცია. არ ვიცი, რაღაცებს აგდებს თვითონ. ეხა დავამატეთ რაღაცა, რაღაცა ეგეც რეკლამაა რა. ნუ ეხა თლათ 0-0. არა, ეგ რეკლამაა, მაგრამ ნუ ეგ თავის სარხზე არის. მაგაში ხო არ უხდის ფულს, ხო? ფულს არ უხდის. ფას არ უხდის ფულს. ნუ გასაგებია. ყოველ შემთხვევაში შეება უხდის კიდევაც მაყოს, ესე თქვა. ან მე არ მახსოვს არასწორად, ეგ ან მე მახსოვს არასწორად. ხო, მე მონტაჟებს უხდის ფულს, რომ რაღაცა რეკლამები გაიქეთო. ძალიან პატარა სტაფი აქვს და რაღაც თვითონაც არის ჩართული. მაგრამ ყובה ყოველ შემთხვევაში და ძალიან მაგარი კაცი ვარო ვიძახი. მოკლედ აღარ გვინდა შევეშოთ ამ Telegram-ს ჯერჯერობით იმაზე გადმოვწეროთ და გამოვიწეროთ კაი არხები, ალტინფო გამოვიწეროთ, ბექას არხი გამოვიწეროთ, კლასგარეში გამოვიწეროთ ფალავანდიშვილთან, ესე ჩაწერეთ. ალექსანდრე სახი და მადლობა პირველად ადამიანად ვქვა ჩემი არქივს ისას გამოიწერეთ და სულ ვიძახი და ალტინფოსაც აქვს ორი არქი. ვაბი ზოგი ერთზე და ზოგი მეორეზე და ორივე უნდა ქონდეს და რატო? ერთი არის ალტინფო, რომელზეც იდება მარტო იდება ლაივების ლინკები. ახან ჩვენ შლიან სხვადასხვა გვერდებზე. მარტო იპოვოს ხალხს. ო ახალი გვერდი, ახალი ლაივი დაიდე. სად ვიპოვოთ ალტინფოს ლაივი რომ მეკითხებია? ბრაზდები ხოლმე მე, მაგრამ მე მაინც პასუხმა. სად ვიპოვო და ალტინფო უნდა კონდეს Telegram-ზე გამოწერილი და იქ იდება ყოველთვის ახალი გვერდი. და მეორე არხი არის კიდე? მეორე არხი არის ალტინფო ნიუსი. ალტინფო ნიუსზე იდება ნიუსები და ხო, მომდიმე ზოგი ძალიან ბევრს და ზოგი ძალიან ცოტას დებს. ჩვენი არის აი ესეთი საშუალოდ კარგად იდება. ბევრს ხო ბევრს მეორე ბევრისში გადის ეგ ალტიფონიუსი ბევრში გადის მეორე ბევრი ის და 200 არ ანუ ზოგი ძალიან ბექა ბევრად მეტია ბექა ძალიან გიჟი ბექა მარტო და აი გაგებით გიჟია ბექა ბექა ხო ჩვენ ტელევიზია უფრო ბექა უფრო მეძებს ბევრადთან ხო არა ისიც არის რომ ეხა მოდი ჩვენ ტელევიზიას იმას ვიზა რა ქვია გასასამართლებლად ვიტყვი ბექასთან საბუთს რომ ძალიან ბევრად ძორი აზიარებს კიდევაც
იგივე ჩვენი ტელევიზიისაც და ანუ თავის შექმნილი პოსტი ყველა არა. ხო, ჩვენ ეხავდებით ინფორმაციებს რა. ჩვენი შექმნილი პოსტია ძირითადად და ბექას უფრო ჩვენსაც გააზიარებს ვიღაცა იმას რა ქვია, შოთას პოსტ გააზიარებს და ასე შემდეგ. ასე რომ მოკლედ ტელეგრამზე გამოვიწევთ ყველა არხი და ეს ფეისბუქზე სანამ დაუბლოკიროთ მანამდე ამითაც უნდა ვისარგებლოთ, სხვა გზა არ გვაქვს, ეხა გავდივართ იცით ფეისბუქზე და YouTube-ზეც. ეს ფეისბუქზე ხცას გიყურებთ, თუ YouTube-ზე გიყურებთ YouTube-ის ლაივი ლინკი, თუ ფეისბუქზე გიყურებთ ფეისბუქის გააზიარეთ თქვენ პროფილზე, ამით ძალიან დაგვეხმარებით. ჩვენ ნახევარსათიო თუ რომ მოვიდი მიცხეთ და ნახევარსათი გავიდა. ნახევარსათი ვილაპარაკეთ ახლა. ხო, მოწამზებოთ არ მოგვედავებ. მადლობა დუროს, ჩარიცხავს ალბათ, ჯერ არ ჩაურიცხია. ხო და გადავიდეთ ახლა მიმდინარე პოლიტიკურ საკითხებზე, რაც არის ძალიან ერთი მხრივ კომიკური, შეიძლება რაღაცა იგლიცინო ამაზე, მაგრამ მეორე ძალიან სახიფათოა რა და მე დავარქვი რუსეთუმე სახელი. ვაინა იმირ. ვაინა იმირ დავარქვი. მე არ ვეთანხმებოდი, მოდი პირდაპირ ვთქვა ამ სახელს და გაამართლოს ეს თვითონ, მაგრამ ნუ ეგ ხუმრობით და ძამართა ძალიან სახიფათო მოვლენები ვითარდება. ჩვენ მე მგონი გვაქვს საშუალება რომ გავუშვათ ვიდეო რო რაღაც მიუვარდებიან და რაღაცა ტექნიკურ დირექტორს და რეჟისორს ამავდროულად თქოვ რომ ეგ ვიდეო გადმოწეროს თუ აქ რო ეგარი მზად რო გვაქვს ეგ ვიდეო კი ეხა შეგიძლია ყო გაუშვა ერთი ეს კობერიძეს ცოტნე კობერიძე ცოტნე გაუშვათ მოდი კიდე რა გვაქვს ისიც იყო რა ქვია ვიქტორ სანიკიძეს ყოფილ კალათბურთელს და დღევანდელ ოცნების დეპუტატს დახვდნენ გაუშვათ აბა მოდი იმედის რომელი სროლაზე ხო, მოდი აი მოდი აი ის გაუშვათ ჯერ მოკლე ვიდეო არის. ცოტნე გაუშვათ თუ გაქვს, ცოტნე კობერიძეს გირჩელს. უაშკაცესი პიროვნება. უაშკაცესი გირჩი, ცოტნე გირჩი ზაფარიძე, ეს მიმდევრები არიან. მაგას არა აქვს შეცვლილი სახელი. კობერიძე. უარი უთხრეს. ხო, მოკლედ გირჩი ცოტნე. გირჩი ცოტნე გაუშვათ თუ გაქვს საშუალება. აი ვიდეო ხელისუფლებას უბატკუნებ და ჩვენ ამ არ გვექნა ცოტა ფრთხილად ილაპარაკა. ვინ გირჩი? ესაა ცოტნე თუ რაიმე ესე იგი მიიღო ცოტნემ. აი თან ცოტნე კოპერიძე რა ტიპია, მე სახეს ვაჩვენებ ხო? კაი მაგ გავშოთ. თქვენი ხმაც ისმის თუ არა? არ გავთიშოთ და გავაუბრეთ. არა. მელი გაჭი შენი ფოტო აი მე. მორედო. ტუტუცებო თქვენ. ოქლე. როგორც ამბობენ, როგორც ოდნე კობერიძე ამბობს, მისაცემად მივიდნენ, ხო გვახსოვს, რომ ხალხი ცემეს, ხო, ნაც ისინი. ოპოზიციის წევრები ცემეს. ცემა იყო და მაშინ ცოტნე და ჯაფარიძე არ უცემია. ჯაფარიძე მისტრულა თუ ვერცემ. არა, ნუ ცოტნეზე მეგონი არც იყო მაშინ და ეხლა შეფათაშორის მე ვიფიქრე რომ ცოტნე ცემენ თქვენ თუ ძალიან უტევდა ამ იმათ რა. შეურწყმებს აყენებდა. აღარ მასუსრები ლაპარაკა, ხო გამოდიტოებული ოცნება სამხრაძის პონჩში და რაღაცებს ამცირებდა რა ძალიან და. ზოგადად ეგ გირჩელები გამოიჩევიან ეგეთი. ხო და მე ვიფიქრე რომ ალბათ თუ აპირებენ თუ ვიღაცას თუ ცემენ ეს მომ ცემონ. ერთად კანდიდატები იყო ხო? ჩვენ თუ შეგვიძლია ვაჩვენოთ ცოტნე კობერიძის ფოტო რა. ანუ რაღაც აი ცოტნე შვარცნეგერი. ჩანს ეხა ცოტნე. ან გადაფარვა შეიძლება გაუშვა. ან თლიანზე გაუშვა. ჩვეულებრივი აი ნუ ვიზუალურად თუ არ ილაპარაკეს აი ჩვეულებრივი გამხთარი ბიჭია, რომელსაც აი ფიქრებ, რომ ხო აი ცემაზე რო ვიფიქრე, რა ვიფიქრე, მაგრამ ამას ალბათ არ ცემენ, იმიტომ რომ ნუ რაღაც ძალიან ბავშვურად და ესეთია რა. ხო, შეეცოდება ესა წყალი ამგაცებია. ეს ამის ცემა არ მოსულა. ნუ აი რაღაც ცემო ის რა ქვია, ჩელე რაღაცა დებს ვიდეოებს, ჯაფარას რაღაცა დებს ვიდეოებს, შეიძლება ცემო. ხა მაგალითად, ვინ შეიძლება არ ცემო? ხო, ხა მაგალითად რომან გოცირიძე არ უნდა ცემო. вообще რომ არ უნდა ცემო ჩემი აზრით, მაგრამ ну а ვერ შეიფუთება კარგად, იმიტომ რომ ასაკენი კაცია, ხო? ხალი არ უნდა ცემო. მოკუჩავათი და არ უნდა. ხო, თუნდაც ვიღაც ახალგაზრდურის წევრი თუ ვიღაცან ძალიან აგლი ტიპი არ არის, არ უნდა ცემო, იმ პრო, თუნდაც დაგიტრიალდება. აი როგორც მაგალითად ხა ის ბიჭი საერთოდ
მე ჩემი მეგობარია თქო ბავშვობის რო გითხარი ბავშვობაში მეგობრობდი რომ თავის პრებაზე რო წემეს. ხო იხა ის სუსტი არ არისო ფიზიკური ეპიკე ჯანიანი ყოველთვის მაგრამ ის არ უნდა ცემო იმიტომ რომ იმიტომ რომ არ უნდა ცემო ერთი მე მე ხო იმიტომ რომ არ უნდა ცემო რომ ის არავისთან კავშირში არ არის და პროსტა ტიპს რო ცემო ვაფშე მაგრამ კომერციზე ეგეთ რაღაც ვიფიქრე რა რომ რაღაცა ესეთი ტიპია მოსაწყლო ხო რაღაცა ეს ტიპია ესეთი ბიჭია და რავი ხა ამის ცემა ნუ რავი ხო და აი ხო და რატო ვერ ცემეს რაღაცა ხო და არ ვიცი ვიღაცა ვიღაცა სუსტი ბიჭები სუსტები მიუგზავნეს ეთქო მეგეც ფიქრეს მაგას ამას ეხა იმას თავარ თლათ დავარჯიშები ხალხი არ გვინდაო როგორც აი ისინი რო იყვნენ რა ქვია გვერდა მოედანზე რო კაი მოჭიდავე სასტავკი არის არ ვიცი რა მოხდა თან ფიქრობ თვითონ ხო არ დადგეს რო აი ხალხს ყრიდა რაღაცა რაღაცა ელექტროშოკით აი ძინო აი აი მაშინ ვაფშე ნუცემ ანუ ვაფშე ნუცემ საერთოდ არა ელექტროშოკით ეს იყო ეს იყო ხო და ნუ რავი და ესენ ეგეთი რაღაცა მე არ თავრობა ხარ და მაგას ვიძახი ხა მეგონი აი ორივე მხარეზე მეშინია ხმურობა არც მინდა თან მეშინია ისაც ყარარი кай ხმურობა თან მეშინია ანუ შეიძლება ხელისუფლება ისიც ეშინია რომ შეიძლება დაგხვდე არა ხო ხელისუფლება მას დაიჭო ხალხის ცემა მაგაზე ხმურობა თან გეშინია არ მეშინია ხუმრობის მე მეშინი ხუმრობის გასჩვენო. ეხა ნახე. ბიჭო. ამაზე ხო მეშინოდა, მაგრამ ეხა ამაზეც მეშინია უკვე. აი არა, არა, დავამთავრო, შენ უკვე მეშინია, მე მეშინია. ეს რა არ დაგხვდნე? აი მომისმინე უკვე. არა, არ დაგხვდება. იპები არიან. ხელისუფლება, არა, ხელისუფლებაზე აღარ მომფე. ხელისუფლებაა ძმაო. შალო რამიშვილი ლაპარაკობდა ჩმეო ძველი ბიჭები მემორჩილებიანოთ ბაკაცები მყავსოთ რაღაცა გუშინ ლაპარაკობ გუშინ წინ ლაპარაკობდა აი ვიქტორ იმასთან ერთად ჯაფარიძესთან ერთად რა ჩვენი ხალხი და ბიჭო ამ მომენტში აი ამ ტიპ გვაჩვენოთ ისევ რა ამ ტიპმა აი აი ეს კობერიძე თუ როგორ იყო ცოტნე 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 მენა გავე ელექტროშოკი ელექტროშოკი და ხალხია ისე გარბო ისე ის ვიდეო გავუშვი ხო ის ვიდეო ისე გარბო ეგეთი გაქცევა მე არ მინახია ფრიზე ბრეიკი მინახავს ის ეგეთი გაქცევა ანუ ეგ ვიდეო გავუშვი ისე რაც წეგან გავუშვი და გადაფარვაში და ანუ გაქცევ თან იქცევა გარბის მიქცევა მე მეგონა მაგას დაარტყა ელექტროშოკი რაღაც მომენტში რომ შეიძლება მაგასაც დაარტყა დისტანციურად არ ვიცი ხოში მაგას ურტყავს უბრალოდ ვიღისი ვისი შეგეშინეს აღარ იცი რა ანუ ის ჯაფარა იარაღი და ეს ვიდეო ხო ნუ არაფერი ნუ ცუდია მაგრამ ნუ არაფერი ნუ რაღაცა იჭუბეს ელექტროშოკი მაგრამ სიტუაცია ძალიან დაძაბულია სინამდვილეში ანუ როცა ხელისუფლებას უწევს რატო არის დაძაბული როცა ხელისუფლებას უწევს უკვე ისეთივე მეთოდით ებზოდ როგორც რაღაცა ნაცები მივარდნა და რაღაც აბა ცემა რაღაცა არა მე ამის გამო არ ვარო ძალიან დაძაბულები ეხა მეორე ვიდეო რომელიც უნდა ვაჩვენო ხო ხო ანუ მივარდნები მძევიძახე რომ მივარდნები უწევს ეგ არის ძალიან სახიფათო და მოდი ეს გავუშვათ მე მგონი ეს ხო და რა მის თქმა მინდა რომ ანუ აი ეხა რაცაც ვაჩვენებთ ხო იქ უკვე მართლაცა მართლასაშიშია იქ უკვე შეება ჩემთავზე აღარ მეშინია, მაგრამ იქ უკვე შეიძლება კიდე ქვეყანაზეა საშიში. ო ანუ დაპირისპირება ხოცები, ოცნების ხალხი მივიდნენ ნაცების ოფისის გადასაღებად. გადასაღებად ანუ კადრების გადასაღებად კი არა? გადასაღებად პოლიზატორით და სხვათა შორის ნაცებმა ეგრევე გაუშვეს, რომ ჩვენ ოფისთან მოვიდნენო და ჩაგვილეცეს შუშები და გადაგვიღებს. მაგრამ რამდენიმე საათში თუ მეორე დღეს თუ რაღაცა ოცნებამაც გაუშვა თავისი ვერსია რა მოხდა და თითქოს ოცნება თავს იმართლებდა მაგრამ თავი კი გამართლა შეიძლება რაღაც დონეზე რატო ჩავდილეცეს შუშები ეგახსნა ჩვენ მხოლოდ გადაღება გვინდოდაო მაგრამ როგორც გაირკვა შუშები ჩალეცეს იმიტომ რომ გადასაღებად რომ მივიდნენ ნაოსება გაუწიეს რატომღაც იქი არა არა ეკიდან ისო ეს გაუხსნეს ცეცხლი. ოცნების შეუზეთში ესე ლაპარაკობდა. ჰაერში ისროდნენ იარაღს. ეგ მეგონი მეორე ჯერ რომ მივიდნენ მერე. მეორე ჯერ, მაგრამ პირველი იყო, მეორე იყო და მერე მესამე იყო უკვე რომ იმით მივიდა. ოცნება მესამე იყო. აი ხო ეგ სიუჟეტი ხო პირველი, მეორე, მესამე. ეგ მოდი გაუშვათ. მოდი გაუშვათ რომელი სიუჟეტია და მერე ჩვენ ხმას გავიგებთ. კი ეგ რა ხო ზადრო იქნება. ა ეს ხო არის მე მამაკაცი ჟურნალისტი აქ ეს არის ჩვენი ძველი ჟურნალისტი.
საქმეთა სამინისტრომ ნაციონალური მოძრაობის ოფისში მომხდარზე გამოძიება სხვის ნივთის დაზიანების მუხლი დაიწყო, როგორც პარტიის ლიდერებმა განაცხადეს. ოფისზე თავდასხმა წუხელ გვიან ღამით მოხდა. შემთხვევა რამდენიმე ეპიზოდისგან შედგებოდა, თუმცა ნაციონალურმა მოძრაობამ მთელი ისტორიის მხოლოდ ერთი ნაწილი გამოაქვეყნა. ყველა ვიდეო არსებობს, რითაც მათ შორის მოქალაქეების გადაღებული, მათ შორის ვიდეო კადრები, რომელიც გასაჯეროებულიც არის და თქვენთვისაც ხელმისაწვდომია, რომელიც არ ბეჭდავს მათ შემოსვლას. დანარჩენი შეგიძლიათ, რომ გარდა იმისა, რაც იმ კადრებში ვერ ნახეთ, შეგიძლიათ დაათვალიეროთ, მიბრძანდეთ და ნახოთ ოფისის შიდა ტერიტორია. ყველა კადრი, ისედაც ცნობილი არის, ეხლა შეუძლია ამოიღოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ნებისმიერი კადრი. ფაქტი არის, რომ ეხა ღამის 3 საათზე საპროტესტოდ აქ არავინ არ მოვიდოდა. თუ გამოძიებას აქვს სურვილი, აუცილებლად დადგინდება ჭეშმარიტება, რომელიც ვიდეოებზე ყველაფერი აღრიცხული არის. კონფლიქტი როგორ დაიწყო? ამის შესახებაც როგორ ვთქვა? უბრალოდ სიცხვილია თქვენი მხრიდან, ეხა რაღაცა თქვენი ის ნახე, რაღაც დადებული და უბრალოდ. ხო, ნუ აქ ოცნება ამბობს, რომ თუ ისმის შემიხმა, რატო არაჩვენებთ ყველა ვიდეოსო რა? ნუ რა ხა ეს სისულელია, ანუ ვინ მისაჩვენ ყველა არჩვენს იმას, რაც აწყობს რა. ანუ ყველა ეგრე არის. ანუ აი რა ვიცი, როგორ რაღაცა იცი რა, აი თუ ყველა გაწყობს ყველა საჩვენებს, აი ყველა არ გაწყობს არაჩვენებს. ამ დროს არის ხომ ცოტა შეიძლება, მაგრამ კინოებში ხომ რო უღალატებს ქმარიან ცოლი და ცოლი ერთ-ერთ როგორ აიგებს უღალატობს და რატომ ატყუებდი რაღაც, რო გაღალატობდა და მოგატყუებდა რა სიზამდა, ხო? ანუ ერთმანეთს იმას ედევდი კადრები, რატო არაჩვენებ? ვიმ კადრებში რა არის ჯერ ის ნახე კაცო, არაჩვენო, ანუ ვაფშე მიასახარისხოვანია, რატო არაჩვენეს? და ეხა ნახოთ იმ კადრებში რა იქნება. სიმედის სიუჟეტი ყובה, ეს იმედის ვერსიაა, რა ვიცი, ხა ზუსტად პერსპექტივაზე ვერ დავდებ თავს. აი გაუშ. ხახო რა, სიცხვილი, აი სიცხვილია რა, არსეობს რაღაც ხვარი, რო პროპაგანდაში არ უნდა შევიდეს არც ერთი, აი რაღაცა ღირსება არსებობს. როგორც მოგვიანებით გაირკვა, კონკრეტულ ვიდეოს წინ შემთხვევა უძღოდა ქრონიკის მიერ მოპოვებულ სამ ვიდეოში ინციდენტის პრეისტორიაც ჩანს. პირველსა და მეორე ვიდეო ჩანაწერებს შორის დაახლოებით 9:30-იანი ინტერვალია. პირველი ვიდეოდან ვიგებთ, რომ წარწერების გასაკეთებლად მისულ ახალგაზრდების ჯგუფს დაცვის თანამშრომლები ეგრეთ წოდებული ბიტებითა და იარაღის როლისგან მოწოდებით დაუპირისპირდნენ. ნაცემია 19 წლის ახალგაზრდა, რომელიც სხვადასხვა წარწერებს აკეთებდა ნაცმოძრაობის ოფისზე და რომელმაც ვიდეოში ჩანს, რომ დაცვის თანამშრომელს აღებავს კილა ესროლა. ჩანი მუტელი. მოდი, ხშიგრი. მოდი. შენ მოდი. შენი ოჯა. ხშიგრი. მოდი, ხშიგრი. მოდი, ხშიგრი. იარაღი. იარაღი. იარაღს განახი. არდალეთო. მეორე ვიდეო ჩანაწერი ქრონიკის ინფორმაციით პირველიდან დაახლოებით 9:30-ის ინტერვალშია გადაღებული. ისმის ახალგაზრდების მოწოდებები, რომ არ დაამტრიონ ინვენტარი, შემდეგ ამავე ვიდეოში ისმის არაერთი გასროლის ხმა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. არდალეთო, ბიჭო, არდალეთო. ნამდვილში რასაც ვისმენ, ნუ კატასტროფ, ანუ ვაფშე რა ხდება? არაერთი გასტროლის ხმა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან და რა და კადრებიათო დამალეთ? ანუ რა კადრებიათო დამალეთ? თუ გესვრიანი, იმიტომ რომ ღება პოლივიზატორს, ანუ მაში რაღაცა ნაბიჯი ხონა გადაიდგას რა. არ ვიცი, მოკლედ ჩვენ მაგალითად ჩვენი ოფისი რო გადაღება რამდენჯერმე იმან ნატაფერაძე, მე საპასუხოთ რო გადაუღებს ჩვენ, მე არ ვიცი პარტიის წევრი იყო თუ მეგობარ, ვიღაცებ რო გადაუღებს მოკლედ მანქანა, ხო, მანქანა რო გადაუღებს, ამის დაიჭირეს ესენი, დააჯარიმეს ნახდათ, ხო, საქმე აღზრეს. ანუ იმიტომ რო ვიღებავდნენ ჩვენ რო უპასუხოთ გადაღებით და თქვენ რო უღებავდით, ხო, და მაგისეთ ვის უნდა გეშინოდეს თქო, ესენი უღებავდნენ და იმათმა ეს როლეს უან არ გაარტყეს, ხა ერთ შეისროს რაღაცა და თავრობა არიან და ჩვენ რას ვედავებით მე რა ჩუადო გვიჭადო კაცო? ანუ თვითონ ესრიან ტიპებს და სიუჟეტში ამობენ რომ კადრები რატო არ აჩვენეთო? რატო უნდა ეჩვენებთ კადრები როგორ ესრიან აერში თუ რაღაცა და ხო ვიცი კატასტროფაა და სინამდვილეში ხა ჩვენ მე მანამდე მანამდე სასაცილო არ არის არა სასაცილო როგორ მანამდე თქვი ჯაფარამ რო გაიცოლა აერში აერში გასროლიდან აი რა ვიცი შეიძლება ჰაერში ისრო და ვიღაცა შემოგაკვდეს ხო ანუ იმდენად ის არის ხო რამდენჯერ გაგვიგეჩვენ რომ შემთხვევით მან ასულმა იმსხვერპლ ადამიანი ხო ჰაერში რო გაისროლა ზურა ჯაფარიდან თქვა შეშინებულზე რო გაისროლა აივანზე ვიღაცისთვის გაერთხა ხო შეიძლება და ეგეც
რომელი ხა ის არის სპეციალისტი კილერი რა მაგას არ შემთხვევა ხდება მაინც ხო ხო და ანუ ნუ ეს არის აუ ძალიან ძალიან ძიმე მდგომარეობაა და სხვა შეერს ის რომ ლაპარაკობს ხა ჩვენ ხოლმე მიოცნებოთ მაგრამ ეს ეს სისტემა ხო ამ სისტემას სამართლებრივად უნდა მიდგომოდა ოცნება და ეხაც არის სამართლებრივად მიუდგეს ჩხუბში კი უნდა გადავიდეს კაცო სამოქალაქოში კი უნდა გადავიდეს სამართლებრივად აი ეს ამბობს ხოლმე ის მაჭარაშვილმა დაიწყო ხო რომ დაუჭიროთ რაღაც გავასამართლოთ ხო უნდა გაასამართლოთ მაგრამ ამ ყველაფერზე ეხა კი უნდა დაიწყოს ახამდეც რავი თვითონ იძახდნენ კაცო ეხა კი არ დაიწყეს ლაპარაკი თვითონაც იძახდნენ რომ ეს ნაციონალურ მოძრაობაზე კონკრეტულად იძახდნენ რომ არის დამნაშავეები არიან დამნაშავეების პარტია მოღალატები და ასე თუ ეგრე არის მართლა კაცო. რავი, მე რატომ მიყვები? ანუ ჩვენ მიყვებოდნენ აი წლების განმავლობაში იძახდნენ რომ ეს დამნაშავეები, ეს მოღალატეები. მაგ ვიდეოში დარჩა რაღაცები? ხო და ცოტა. თუ დაიჭირე, რავი, მე რას მიყვები? მე რა გავაკეთო? მიუვარდებოდი. აი, ოდან გადმოვხო 20 წამის სროლაზე ლაპარაკობდნენ, თავიდან გავუშვოთ რა და დავამთავროთ 30 წამი და 50 წამი დარჩა. კაი. იარაღი იარაღს განახ არდალეთო არდალეთო მეორე ვიდეო ჩანაწერი ქრონიკის ინფორმაციით პირველიდან დაახლოებით 9:30 საათის ინტერვალშია გადაღებული ისმის ახალგაზრდების მოწოდებები რომ არ დაამტრიონ ინვენტარი შემდეგ ამავე ვიდეოში ისმის არაერთი გასროლის ხმა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან არდალეთო არდალეთო ბიჭო არდალეთო არდალეთო რა შეიძლება მესამე ვიდეოს აქ ჩანს როგორ ამსხვენ ახალგაზრდები ნაციონალურ მოძრაობის ოფისის მიერ. ჩატო მიძენები გონი ჩატო მიძენები წეგამბიტებით მაგრები იყო ხო რა? დამატე შინაგან საქმეთა სამინისტრომ ნაციონალური მოძრაობის ოფისში მომხდარზე გამოძიება ცოტა საგიჟეთი ხდება რა, ანუ ესენი ეთხოვენ იმას, რომ ჩვენო იქიდან ისმის, იქიდან ხსროლის ხმა ისმის, გესვრიანო და აქედან ისმის არაფერი არ დალეწოთო. მერე დაიგრუზენ რო წავიდნენ ეთყობა და მერე მოვიდნენ დასალეწად და მე რატო აღარ ესროდნენ აღარ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვაფშეო ფიშებს რატო ლეწავ? ცოტა რაღაცა სამართლებრივად იმოქმედი. ანუ ოცნება ზოგადად ასუხისგებლობას იღებს, მაგრამ ხალხზე რო ჩვენ ვართ, ხო? მაგდონეზე არის, მე მგონი არა, არა, ხო? აა როგორ დონეზე? როგორ დონეზე? ცი, ირიბ დონეზე პასუხისგებლობას იღებენ, რომ რატო იღებენ ეს? იღებენ მაგალითად, აი ამ ინციდენტს კი არ ყובה, მაგრამ ზოგადად მანამდე ხო გადაღებს იმათ მოცნების ისინი. მოცნების. სახში მიუვარდნე, სახლები დაუწერეს. და ჩვენ გიპასუხებ და უთხრეს უფრო მწარედ. ვინ უთხრეს ანუ? აი მაგალითად იმიტი როგორია ისა? დიტო? დიტომ თქვა დაწერა, რომ თუ გიპასუხებთ, გიპასუხებთ. ბერვა დაწერა დინრაძემას თქვა, მე რომ მომივარდით რაღაცა, ილოცეთ რომ ჩემი ოჯახი იყოს კარგად თორე ნახავთ. ნუ ირიბათ ეხა პირდაპირ. ხო, ანუ ეხა ეგეთ ახასებს რომ იძახი და ამასთან ბოლომდე არ ემიჯნები. და შენ მაგიტო ვერ ხვდებოდი, მე რატო არ წვედი ვაინა ვაინა იმირსატო წერდი, ვერ ხვდებოდი, შენ არ ქონდეს ვიდეო ნანახი. ანუ ომი თუ მშვიდობა? ომი იქნება ამ ქვეყანაში თუ მშვიდობა იქნება? ხო და აი ომი იქნება თუ მშვიდობა იქნება, ვის პასუხისგებლობა? ორივე, ომი იქნება თუ მშვიდობა იქნება, პასუხისგებლობა არის ხელისუფლებაზე. არა, ეგ რა თქმა უნდა,
ეხ ამებს ვაკეთებ რომც არ იყოს აი 20 ჩათვალე თვით თავის თავს უკეთებენ თუ რაღაცა და რომც ეგრე იყოს პასუხისგებლობა შენზე დაიჭირე ის ხალხი და თქვი რომ ეს მე კი არა ვარ ვიღაცები თავის თავს უჩალიჩებენ და აგერ დადე ისინი მიმოწერები და რაღაცა ვიდეოები რომ მოდი ესე ვქნათ ჩვენ თავს დავარტყან და რაღაცა არა არა თავის თავს რომც ეგრე იყოს თავის თავს ალბათ არ არტყავენ არა რომც ეგრე იყოს მაინც ხელს პროექტს პასუხისგებლობა ხდები რომ გვანახე მაშინ და დაიჭირე ის ხალხი კაცო შენ ახლა ახლა ოცნება მოდი მე ცოტა ოცნებს ადვოკატი ვიქნები შე ოცნებას რაღაცას ფიქრობს რომ თვითონ არ ამბობენ ეგრე რატომ ამბობენ არ ვიცი მაგრამ მე ვიტყვი მაგას ჩვენ რო დავიჭიროთ ხალხი საომე ზურაბიშვილი ყოველას იწყალებს ამიტომ ჩვენ ძალაუფლების შესანარჩუნებლად ერთადერთი რაც შეგვიძლია არის ერთადერთი რაც არის ძალას ძალა დაუპირისპირდეთ გადაგვიღებავენ ერთს გადაუღებავთ ორს ან თათ ეგრეც არ არის მოდი მე სალომეზე ეგრე არ არის ხო შეგიძლია სათვე დაიწყო აი აქ ორი ძალიან ცივი სურათი დაიდო ხო კობერიძი საცემად მივიდნენ და გამორბოდნენ გადასაღებად მივიდნენ ოფისის და ტყვეები დაუშვეს იქიდან და თან ნუ არ ვიცი ხა ეს მე თან ხა ეს მართლა სანერვიულოა ხო ხა მანდ ის არის ხო ორი რაღაც არის რომ ხელის ოპოზიციას უნდა გავიდეს არჩევნებზე რუსეთი თუ ევროპა ლოზუნგით ან თვითონ ევროპა და ეს თვითონ რეფერენდუმის სახით უნდა იყოს საერთოდ დასავლეთ რუსეთი და ოცნების მიზანია გავიდეს ომი თუ მშვიდობა ამ ლოზუნგით უნდა გავიდეს და აქ გავიშიფრე კოცურისამ ანუ დღესაც აი გუშინ თუ დღეს თუ გუშინ იყო ეს ღარიბაშვილი რო შეხვდა ბოლო კრება რო ჩაატარა ვის თავის გუნდს ხო კახეთში იყო გუშინ იყო თუ დღეს აღარ მას ხოს თქოს დღეს ნახე მის კომენტარიო ესე ამბობს რომ იმათ ჩვენო გავდივართ თუ არჩევნებზეო ომი თუ მშვიდობაო დაანგრევა თუ ისო მეორე მხრივ გადართავ თავარახზე გეუბნებიან რომ ეს არის არჩევანი ევროპასა და დასავლეთსა და რუსეთს შორის ხო და ანუ ორივე მართალია ხო ორივე მართალია ოღონ ერთ რაღაცაში არ არის და ორივე ცდება რაღაცა ოპოზიცია ერთ რაღაცაში არ არის მართალი თუ დასავლეთს აირჩევ ეს ნიშნავს ომს და ომს თუ აირჩევ და დასავლეთს თუ აირჩევ და ომში მოხვდები მაინც რუსეთში მოხვდები საბოლოოდ სინამდვილეში არის ესეთი გზა რაც უსიმონს კარგად უნდა თქვას ვერ პირდაპირ ვერ ლაპარაკო არის ესეთი გზა არის გზა იმის რომ ჩვენ ავირჩიოთ მშვიდობა და მშვიდობას თუ ავირჩევთ ხო ჩვენ თუ მშვიდობას ავირჩევთ რუსეთთან არ მოგვიწევს ომი და შევინარჩუნებს სუვერენიტეტს. არც რუსეთი მოგვიწევს, გარუსება მოგვიწევს და არც ნებით გარუსება უნდა ვირჩიოთ და არც ომით გარუსება. ომით გარუსება არჩევა რადიკალური დასალური იმის არჩევა, ხო? ანუ ეს სიტუაცია, მაგრამ აქ არის მეორე რაღაცა. ვიქტორ სანიკიძის ვიდეოში შეგვიძლია აღარ გვინდა ვაჩვენა, მაგრამ ანუ ვიქტორ სანიკიძე ვაკის პარკში შეირნობდა და დაუწყეს ყვირილი. შე ვიღაცა მიგზავნილი იყო, მაგრამ ამ ვიღაცას აყვა იქვე ხალხი რა და ყველამ რა ანუ რამდენიმე კაცი ჩანს იმ ვიდეოში, მაგრამ არავინ არ გამოიქო მაგა, ყველამ პირიქით ამას შეუტია. მოკლედ შეგვიძლია გაუშვათ რაღაც ფრაგმენტულად. შეგვიძლია კადრებად გაუშვათ, ჩვენ გავაგზავნოთ ლაპარაკი. მოდი შეგვიძლია გაუშვათ, ხმა იმისიც იყოს დაბალზე. ეგრე შეგვიძლია იმის ხმა რა აკონტროლოთ? ხო, და ჩვენ ვილაპარაკოთ. ხო და ანუ აი ეგ როგორი რაღაცაა, ჩვენ საგარეო ვექტორზე, ხო? აი საგარეო ვექტორზე თქვა საგარეო ვექტორზეც ვაკრიტიკებ ჩვენ იმას რა ქვია ოცნებას რომ არ არის მკაფიო ხო ანუ კაფიოთ არ ელაპარაკება და დრო დაკარგა და რაღაცეები ხო მაგრამ საერთო ჯამში აი ძალიან რო განაზოგადო ხო ორი ვექტორი რომ დასავლეთისკენ ვარ და რუსეთს ვემომი თუ დასავლეთ ნეიტრალური მინდა რომ არ ვიომო ნუ ამ შემთხვევაში სწორს აკეთებს ამ შემთხვევაში სწორი პოზიცია აქვს რომ ომის მხარი არ უნდა უნდა ნეიტრალური მხარი ხო და ჩინე რაღაც ეს სწორია ამდენად კარგად აკეთებს ეგ ძაგა საკრიტიკებელია მაგრამ სწორია ეგ მაგრამ მეორე მხრივ ეხა აი ამ ხალხს რომელსაც რა ვიცი პარიში ეჭუბებიან აეროპორტში ქართველების რეისზე იმაში რა ქვია ვაკის პარკში ეჭუბებიან საცემად მის ხალხს პანჩურებს უთხავენ გადასაღებად მის ხალხს ტყვიებს ესვრიან ა აქვს კი ამის ძალა? ოღონ თან მუღამი რა იყო ამ კანონის შემოგდების რა რომ ვითომ ესენი უნდა გამოცხადებულიყვნენ მოღალატეთ და ხალხი რომ აი ეს მოღალატეა დაფიქსირ და მოღალატეთ ეგრე ეხ პირიქით არის ოცნებას დაინახავენ და ყველა თითქოს მოღალატე ეძახიან მაგას მაკანოს თავი დავანებო ეგ ყველა მიიღეს არა ამ კანონის შედეგად რა მოხდა პირიქით მოხდა ხო არა პირიქით მიზანი რაც იყო ოცნების შემოუტრევა თვითონ ხო არა ეხა ეგ ხო უკვე მომხდარი ფაქტია ხო კანონი რო გაიხმონ ბოდიში რომ მოიხადო ამ რეალობას ვეღარ შეცვლიან. მაგრამ ამ რეალობაში ჩვენ ახლა რა უნდა ვთქვათ, ხო?
ჩვენ არ გვინდა მოხდეს პროდასალური რევანში, რომელიც მიგვიყვანს ომში და ავილგებდე პარადში. Და აი ამ დროს ნახოთ, ნახე ჩვენ, აი ანტიმაიდანზე რო ხალხი გამოდიოდა. ანტიმაიდანზე რო ხალხი გამოდიოდა, აი 10,000-ობით ადამიანი იყო მარტო ჩაწერილი, მეგონი, ხო? Და ბევრი იყო ეუნებოდა ორგანიზატორებს, რომ არ ჩამწეროთ, უბრალოდ თქვენთან ვარ, ხა თანამშრომლად მუშაობ ისა და არ მინდა გამოჩნდეთ და დაიწყება მანდავარ. ამ ხალხიდან ხო არავინ არ გადასულა ლიბერალების მხარეს, აი ამ კანონის გამო. ანუ აქ ხო კონსერვატული მოძრაობა ალტიფო ხო ახერხებდა, რომ ისეთ ხალხს კრიბავდა, რომელიც ისეთი იდეინი იყო, რომ ვინგს გალახავენ, ვინოგორ მოიქცევა, უცნება ხალხიცემა, დაცემა ხალხიცემა, ამის მიხედვით არ იცვლის ცნობიერებას. მაგან იცის, ჩვენ ვიცით, პირდაპირ ოპლეში ვილაპარაკოთ, ჩვენ ვიცით, რომ ეხლა ნატოს ხარეს გადასვლა დაგუღupავს, იდეოლოგიურად დასავლეთში გადასვლა იდეოლოგიურად დაგუღupავს, ანუ ჩამოყალიბებული გვაქვს ვექტორი და ვიცით, რომ რაც არ უნდა ცუდად მოიქცეს, ისა რა ქვია, ოცნება, ამის გამო ნაცებს ხმა არ უნდა მივცეთ, ხო? და რევანშის საშუალებას და რევანშის ხელი არ უნდა შეუწყოთ. მაგრამ ამ ხალხმა რომ იბრძოლოს, ამ ხალხმა რომ ვიბრძოლოთ, ჩვენ გვჭირდება ამის უფლება. როგორც მინუნხელი არ უნდა შეგვიშალოს. ხო, ამის უფლება გვჭირდება, კონდეს ტელევიზია, გვჭირდება კონდეს, რა ვიცი, შეხვედრების უნარი. ჩვენ შეხვედრას როგორ ჩვენ რო შეხვედრას ვატარებთ, ვიღაცა ნაცი რომ მოგივარდება და შენ რო გიჭერენ. გარბენინებენ კულკვირაში ერთხელ სასამართლოებზე, ხო, ზურადეგოგიას ამბავ. გიორგი გოგია და ზურა მახარაძე დარბიან ეხაც სასამართლოებში იმის გამო, რომ აი ზურა ჩვენ შეხვედრაზე მოვიდნენ ჩასაშლელად და ზურა არ ცემა. აგოთ ესე მოკიდა ხელი რაღაც რაღაც ურტკაში თუ რაც ეცო. ხელი მოკიდა უბრალოდ. იმთან იმფოზე თვითონ როგორ ცემენ ხალხს, ხო? კიდე მაგის გარდა, ჩვენ ფლანგში შეიძლება იმის ცოდნა, რომ ჩვენ არა ვართ ყველაზე დაჩაგრულები და არ შეიძლება ჩვენ ფლანგზე მდგომი ხალხი ციხეში იყოს. იმისთვის, აი რა ხუთიურის ბიჭები, ესენი არ არიან, ანტიმაიდანზე რას ფიქრობენ, არ ვიცი, არც პარტიზანები არიან, ჩვენი ფლანგის ხალხი არიან, ხო? არ შეიძლება ის ხალხი ციხეში იძეს და მასზე ათჯერ დიდანაშაულებზე ხალხი გარეთ იყოს და დარბოდეს და პოლიტიკაში იყოს და მათ შორის ოპოზიციის და პოზიციის სათავეში, ხო? და ამას გარდა ბუნებრივია გვინდა უნდა კონდეს პარტია, იმიტომ რომ პოლიტიკოდ იბრძოლო, ხო? შენ არა გაკეთე პოლიტიკო კენჭტო ვერ იყრი, ანუ მე რაღაზე უნდა ილაპარაკო და ამას ახლა ჩვენ იმიტომ კი არ ვამბობ, აი მე ვინდა ყველამ სწორედ გაიგოს, რომ ყოველ შემთხვევაში მე და შენ და ბიჭებს და ვისაც მე ვიცნობ ეს პოზიციები, ამას იმიტომ კი არ ვამბობთ, რომ თუ ჩვენ არ ვიქნებით, მაშინ არ ვიბრძოლებთ, მაშინ წყალსაც წაუღია ეს ქვეყანა. მაგაზე კი არ არის ლაპარაკი. ლაპარაკია იმაზე, რომ საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს უბრალოდ არ შეუძლია ბრძოლა შევიდეს ოცნებასთან ერთად. ანუ არ შეუძლია, იმიტომ კი არა, რომ ვაფშარ ვერ იქებს რაში უნდა იბრძოლო. აი ოცნება რა, აი რა საკეთებს? აი რა ბრძოლაში მიყვა? გეკმას ვერ სახავს. ხო? აი როგორც იყო რაღაცა სტავა ეს страна огромная, ვერ იძახის რა. აი ვერაფერს ვერ ამბობს. ის მეგობარი, მტერი მეგობარია, მეგობარი მტერია. დაბნეულობას იცის. რა ვიცი, ანუ სული ის არის, ხო? ჩვენ ეს რაღაც დონეზე, ხო? დაუშვოთ ოცნება გააცნობიერა რა ხდება. გასაგებია საკუთარი ელექტორატიდან გამომდინარე ვერ ყალიბდება. მა თვითონაც ვერ ყალიბოს, ავიძაღლი არც თვითოჭამს და არც სხვა საჭმევსო. ანუ ეგ ვარიანტია და ეხა აქ ამ მომენტში რა არის, ხო? ამ მომენტში არის ყოფნა არ ყოფნა, ყოფნა არ ყოფნა ქვეყნის. წარმოიდგინე ეხა აი ლიბერალური ფლანგი, ხო? ლიბერალური ფლანგი ოცნებაც ხო იყო ლიბერალური ფლანგი. ეხა ხომ ის აღარ ვარ. და ის ლიბერალური ფლანგი ერთმანეთს დასანახად ვერ იტანენ. აი ოჯახ აღარ მიიღებ დეტალს, აი ოჯახებში რო აი აი ცოლქმული აი ყველაფერში რო ერთმანეთთან ნაჭმები არიან და აი მოსხრემტრები რო არიან, ამობენ მიზანი გვაქვს, ჭირდება ერთობა, გავერთიანდეთ. სტრიანი ერთობა დაგვაზიანებს 30 წილად გავერთიანდეთ. აი სალომემ რაც შემოგდო ეხლა. მუშაობენ როგორ მოიქონ. და ოცნება რომელიც გადმოდის კონსერვატიულ ფლანგზე უნდა გადმოსვლა. ჩვენი ნარატივებით ლაპარაკობთ. ხო, რიტორიკა შეცვალა. ამბობს, რომ ჩემი მტერი ამ ბრძოლაში არის დასავლეთი, ანუ ეს თქვეს რამდენჯერმე, აი პირდაპირ და ბატერია თუ ესე გვექცევა, აი ირიბად, ხო? მეგობარი კი მტერი ყოფილა. რაღაცე, ნუ ეხა ის მაგა ირიბად. ამ დროს შენ რო ანადგურებ ძალას, რომელიც ამ ფლანგზე იყო. აუ ხალხმა რა უნდა იყოს? ესეთი
ისეთი მარტივად არის საქმე ერთი ნაწმოვნი ფუ ისეთი მარტივად არის საქმე ერთი ნაწილი ესე ფიქრებს რომ აგ არაფერი სანერვიულო არ არის ისე დაალაგებენ ერთი ეს ვარიანტი დაალაგებულია უკვე მეორე ვარიანტია თქვა რომ ხალხი ფიქრებს რომ ხალხი ფიქრებს რომ რას გაბრაზდება და უბ გაიწევა რომ მე ამათ ერთად არ მინდა და მესამე ანუ ვაფშე საერთოდ ანუ მესამე რომ წამოყვები ამ ზოლაში ნაწილი მაგრამ ვერ მოიგებენ, იმიტომ რომ არ გექნება რესურსი, ხო? ანუ სრულ არეულობა შემოაქვთ ამითი და ყოველ შემთხვევაში ეს რაზია გათვლილი ის იმედი აქვს, მე ვერ ვიგებთ. მე ვერ ვიგებ. ხო, ანუ ოცნების პოზიცია ეხა არის ძალიან მყიფე. ანუ რეალურად ხარდაჭერა რო გინდოდეს. ანუ იგივე აი რას უნდა დაუდგე გვერდში? თან რაღაცა ღირსებით ევროპაში არ გინდა, იმიტომ რომ აი რო მოდი ავიღოთ რუსეთის საფრთხე გავანეიტრალოთ. რუსეთი არის ჩავთვალოთ თავისთვის, აქცევთ არ იყურება აქეთკენ, თავის საქმე, რაღაცა ოკეანია, ოკეანში ვარ არის, მაგრამ აქეთ არ აინტერესებს რა, როგორც სიტყვაზე არ აინტერესებს აქეთ ბანგლადეშს რა ხდება, ისე არ აინტერესებს რუსეთს რა თქვათ. ანუ ჩვენ რო დაფიქრდე რაღაც ეს ევროპული ინტეგრაცია, რა მაინც არ მინდაგეც. აი რატო არ გვინდა ხო რაღაცა გვაწენს დიდი პენსიები და მაღალი ხელფასები რატო ხა წინააღმდეგი ევროპაში ინტეგრაციისა რუსეთის საფრთხე გამოურიცხეთ ხო რატო რა გავერთიანდეთ ამ ევროპაში ჩვენიერი მერსედესებით დადის ეგ ხალხი და აი ხა მოსკვიჩი არ გვინდა ხო მაგრამ ნუ ხედავთ რომ ვინც გაერთიანდა ამ ევროპაში და რაღაცა ანუ აპირებს გაერთიანებას და რაღაც იგივე უკრაინა ხა? ხო, ომი აქვს უკრაინას და LGBT პრაიდებზე ფიქრობს. იქ ვისაც გერმანიაში და იქ ხო ატარებენ და ატარებენ და ანუ ატარებენ ეს ნიშნავს კი არ ნიშნავს რომ მართლა მთელი მოსახლეობა ემხრობა და მოწონს ის რაც იქ ხდება. ეხლა ვიცი. აი რა მაგალითად. დავამთავრებ ერთად. ანუ ვიღაცას მართლა არ მოწონს ეს და შეიძლება ეზიზღება კიდევაც იქ რაც ხდება. მაგრამ იმათ უკვე ხმის ამოღების საშუალება დაეკარგათ. ანუ ვეღარ გააპროტესტებენ, ეგ ამორიცხულია. უკვე გამოვა რამე სიტყვის, იმას მოხდება უარესად. ანუ უკვე ეშინია და ურჩევნია რომ ჩუმად იყოს გულში ეზიზღებოდეს ეს LGBT პრაიდი. მაგრამ ხელი ვეღარ შეუშალოს. და ეგ მოხდება ახაზე, ეგ არ გვინდა ჩვენ, თორე რა თქმა უნდა, რავი, ეხა თუ ყველაფერი კარგად იქნება, არაფერი გარკულებას არ დაგაძალებენ, რომ აქ მიიღო და არ მიგაჩვევენ და არ წაახალისებენ, მათზე ხელი შემშლებს არ დასჯიან სამაგალითოდ, ეხა პენსიებზე და მერსედესზე უარს არავინ არ იძახის, ხო? აი ეს ხა ძველ თემას დაუბრუნდეთ. მერსედესი კაი მანქანა ნამდვილად, მაგრამ აი ძველ თემას დაუბრუნდეთ, რასაც მოვაბოდი. ბატონი პაატა აქვს, წერს აბულაძე ჩვენი ახლობელი ხშირი რესპონდენტი ვიცით ჩვენ. აიო ეს ხო ჩვენი პატარა. რა თქმა უნდა. ეს რაღაცას წეს. პირველი კომენტარი კარგად ვერ გავიგანო თქვენ რა მაღაშფოთ და ცოტა უხერხული ხომ არ არის? ანუ უხერხული რატო არის? არ ვიცი ხა ჩხუბი რო ხდება შენ ქვეყანაში 20-ებ და ნაცები ჩხუბობენ რატო არ ნახშფოთ? ანუ ხო ეგ არ ვიცი უხერხული რატო, მაგრამ მეორე კითხვა უფრო საინტერესო. მეორე აზრი მისი. რაღა ძალიან განიცდით 20-ებაზე თავდასხმებს. არი ნერვიულოთ, მივხედავთ როგორმე ჩვენ თავს. საერთოდ არაა პრობლემა. მე კიდე წერს პატა რომ არი დარდოთ კაცო, არავის ხადაჭერა არ გჭირდება. ეხა აქ როგორი რაღაცაა იცი რაც. არავის აი სინათლეს ჩემი აზრით, ეხა ჩემი აზრით ხო? ქართული 20-ება რომელიც 12 წელი აკეთებდა ერთმნიშვნელოვნად ლიბერალისტურ პოლიტიკას აწვებოდა, სულ რომ გამოსწორდეს, მე თუ მკითხავ ეს სულ გამოსწორდეს, სულ აღსარება თქვენ ხო და რაღაცა, ხო? ჯობია წავიდეს და სხვა მოვიდეს. ანუ ხარდაჭ მაგდონეზია თუ ხარდაჭერა, ხო? ანუ მაგრამ აქ იმაზე ხო არ არის, ჩვენ ეხა ისავართ, რა ქვია, ხარდაჭერა არ გჭირდებათ? ანუ ეგ თუ გულისხმობს რომ სიტყვაზე ალტინფოს ან რამელიღაცა ორგანიზაციის ხარდაჭერა არ ჭირდება, ხო შეიძლება, კაი, ფიქრობ რომ თავისი რესურსებით გაარტმევთ, მაგრამ რიგითი ამომრჩევის ხარჯი როგორ არ ჭირდება? ქუჩაში გამრული არავინ ხარს არ გიჭერს. ხო, ჩვენ არ მაგას ჩვენ არა ვართ ეხლა პარტია, ჩვენ არა ვართ პარტია და არ პარტიულ განცხადებას არ ვაკეთებთ, რომ ჩვენ დაგვიშვით არჩევნებზე 20-ებას ხარი დაუჭიროთ, მაგაზე კი არის კაცო. ანუ ხარდაჭერა არ ჭირდებათ რას ნიშნავს? პარტიის ოფისის გადასაღებად მივიდნენ. ნუ ეს უხეშად თქვა, ხო? უხეშად თქვა კი არა, ეს ყველაზე უშა ქვენს მიმართ, ანუ თქვენ პაძესკისთვის ვიღაცები მივიდნენ, შეიძლება თქვენ გარეშე მივიდნენ, ანუ პარტიას არ დაუვალებია, ასე თქვა, ხო, როგორც თქვენ ამბობთ.
და რავი სროლა დაიწეს. ანუ არ გჭირდებათ რა ომში მოუგებთ? არა, ან თან ეგ ერთი და მეორე მეორე ის ადამიანური პოზიცია ძალიან მნიშვნელოვანია. იგივე მაგალითად, მე მაგალითად ეხა პირველი რომ დავინახე რომ ვიქტორ სანიკიძეს უტევენ, უნდოდა რომ იყოფილიყავი რომ გამოქომაგებოდი. და სხვა ხარდაჭერა არ ჭირდება რა? ანუ რატო არ ჭირდება ხარდაჭერა? აი მე მაგალითად საერთოდ არ მსიამოვნებს, მიუხედავად რომ ოცნება ხარდამჭერი არ ვარკი არა, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი აზრი მაქვს, რომ ბლოკავს. ელისო ბოლქვაძეს ვიღაცა, რავი, ლესბიანკები იმაში საელჩოში, საცოკაკია, აეროპორტში, აეროპორტში ლანძღავენ, ანუ არავინ არ გამოიქონ. ვაფშე ვინ მეკითხმაგე? აი, საფრანგეთში. მე რა, საფრანგეთ ქართული რეისი იყო, იმ რამხარესი კი ექნებოდა, მაგდებ რა მეორე ქართველები. ხო, ნუ კაი, არსა თუ არავინ არ გეკომაგებათ, ე კარგია. არსა და არ ყველგან რომ მოწინააღმდეგე ხდება. და ადამიან შევა ვიღაცა დაჟე ესეც კი არა შევა მართლა ფიქრობდეს რომ აი ვიქტორ სანიკიძე მევასებ მაგრამ ვერ გაბედავს ხმის ამოღებას ეგეთი დრო რო დადგარო ოცნების ხარდაჭერა თან როდის როცა კარგნაბიჯი თან როდის როცა კარგნაბიჯი დგამენ ხო ანუ ეგეთი თო სუდად დგამენ იმ კარგნაბიჯს ხო ხო ანუ ეგ პრობლემა დაუფიქრებლად თუ რაღაც მოკლედ მე ახლა ის თქვა მინდოდა არ დაამთავრებინე ანუ კი ოცნებას საერთოდ არ უჭერ ხარს არ ვეთანხმები იმაში რომ ნაცებს არა უქმნებს და ჩვენ გვაუქმნებს და ეგ არის კატასტროფა მაგრამ არ ვეთანხმები ვიძნათქომი ხო ხო მაგრამ საერთამსია მოვლებს რომ აი ხა ვიღაცა ლიბერასტები აი ნაცები უკვლელების ხარდამჭერები რაღაც დებოშს უწყობენ ყველას ქუჩაში ხდებიან მოღალატებს ეძახიან და აი არავი ერთი წამლათ ერთი კაცი არ არის რომ თქვა რომ აი რაგინათ ამ კაცისგან აი ამში კონკრეტულ შემთხვევაში ხა მე როი ყოფილიყავ ხო კი, აი როგორ გამოვეკომაგებოდი ვიქტორს რა? ვეტყოდი რომ აი ამათ რას აბლატავებ ვაფშე. ანუ აი ეხა ამას კი საქმეს კი არ მოურჩევი რუსული კანონი არ აღარ. უნდა თქვა რომ კი მტრები არიან ისინი და კი არ გვინა მაგათთან შეცვლა კაცო. ჩვენ უცვლით კურს, უთხარი ამათ და ან რას აბლატავებ საერთოდ. ამას ანუ თანაბარ პოზიციაში უნდა გარჩიო საქმე ვიღაცა LGBT აქტივისტებთან რომ შენ ეს რუსული ეს კანონი თუ აწაკითხული გაქვს თუ არა? საერთარმაიტერეს ფათაშორის ფათაშორის ვიქტორ სანიკიძე ხა არ არის გამოსტილი პოლიტიკოსი და ხშიად არ გამოდის და ეგ მოუქმედეს მანა ყოჩაღა დაუდგა ანუ თავის ცდილობდა არგუმენტების გმას ცდილობდა მიწოლას მაგრამ აკლაპარაკი რომ არავინ არ დაუდგა ხო აი ეგ არის პრობლემა და ჩვენ ხა ის კი არ არის მაგალითად ხა მე როგორც მორაგბეს მაგრამ ეს სიმპათიურებოდა და ხა იქაც რომ გადმოვიდა კაჭარო იქით რომ გადმოვიდა რა მანქანაიდან რაღაცა ანუ კაცი რა სწორ რაღაცაზე რო აწვება ეხა ხო? რა თქმა უნდა გიჩდება სული რო ხარ და აი ვაფშე რა პოზიცია ხარდაჭერა არ გვინდა რა პოზიცია. აი დაუშვათ და პარტიულ განცხადებას ვაკეთებთ. ხო ჩვენ მე ვაფშე რა პარტიის წევრი მაგრამ დაუშვათ და არ გჭირდება თუ არ გჭირდება. ანუ ხა კი არ ჩხუბობ მაგრამ ანუ ალბათ გულისხმობდა რომ თუ არ გვიჭერ ხარ არ გვინდა მაგრამ აქ ის კი არ არის. აქ ის კი რო ჩვენ ნაცებს ჩხუბებით კაცო. აქ არის დაპირისპირება კოლექტიურ დასავლეთთან რომელმაც ჩვენ ხომ ცოტა ფული ჩადო, მაგრამ ფული ჩადო რა და იმისთვის ფული ფულია. 6 მილიარდი კი არ ჩადო, მაგრამ ბევრად მეტი ჩადო სინამდვილეში აქ თავისი ძალაუფლების გასამყარებლად და ამ ძალაუფლებას რო კარგავს აქ, გავლენას რო კარგავს, მას უნდა რომ სხვა დაინახონ, რომ სადაც მე ძალაუფლებას დავკარგავ, იქ ცეცხს დავანთებ. იქ ჩინური პორტები კი არ აშენდება და კეთილდღეობა კი არ იქნება. კეთილდღეობა კი არ იქნება და ოჯახები და კი არ წამოვადგენ. აი, იქ სარც კატასტროფა იქნება. ჯობი არ დავკარგო ეგზალაუფლება და ისევ იყოს რა. ჩვენ ახლა ჩვენ როცა ხედავს, რომ ხელისუფლება, რავი, შეიძლება მე მგონია, რომ მაშინ უფრო უგულოდ მაშინ ფარისელობდნენ LGBT-ები იყო და ეხლა არ ფარისელობენ და ეს უფრო მოუწოდნენ, კარგად რო თქვათ, ხო? ეს მე მგონია, რომ აი მაგალითად LGBT-ს ვაკანონებდნენ, მაშინ უფრო უტყდებოდათ, მინდა ესე მჯეროდას ვიდრე ეხა როცა აკრძალოს, ნუ იმედია მიიღება. მაგაში თრათვე დაგეთახა, ო რაში, ეხლა შეიძლება ეგ ეგრევა, რაში უნდა დაგეთახა. არის ოცნებაში ერთიანი ძალ ხო არა? აი როგორც ალტიფუგერი ხო არა? იქ არიან მოლიბერალოსტიკები, მოვაშკაცოტები და აი ვეტყვი რაში შეიძლება მოლიბერალოებს ნახე ევროპის დათმობა შეიძლება უფრო გულს ტკენს, ეხლა იძულებულები ხო? ეგაცა მაგრამ გული ტკიო და ევროპას თმობენ. არა, ეგ შეიძლება, მაგრამ უბრალოდ სხვა რამ ზომად. იმაზე ატკივათ ისე გული. ოცნების ხალხს მოსახლეობისგან განსხვავებით გაცნობიერებული აქვს რომ დასავლეთთან ერთად ყოფნა ეხლა ნიშნავს უკრაინიზაციას. ეხო გაცნობიერებული აქვს, ამაზე არ მიდიან. თავის გამო ქვეყნის გამო ყოველთვის გამო არ მიდიან და იმ ძალას რომელმაც აქ ფული ხარჯა და აგენტების ზარდა და ისა უნდა რომ ესე მეც მაო ხა აი
ესე გინდათ გავიდე, აი ვიღაცა ერთად ხარ, საქმეზე რომ წახვიდე, სამი კაცი ერთად წახვიდე საქმეზე და რა ბიზნესი გამოვიდა. ფული რჩება და იმას არ ანუ მე ამდენი ფული ჩავდე და მე ხა ესე გავიდე, წავიდე, კუი დაიხურო, წავიდე და ეგ არ უნდა და ამას რომ ხედავ ჩვენ კაცო ხა პრემიერის ის არ იყოს ხო რა ქვია მოკლაზე რომ გააფრთხილეს მოკლაზე გააფრთხილა ტიპო ანუ არ დავუკრებიო რა არ არის პრობლემა არ დავემუქრეო გავაფრთხილეო ბიჭო ხა ეგ რო გესმის ხა ჩვენა ვისა რა ქვია დავიკიდოთ და თუ რა რა ვქნათ ანუ ეგეც არ გვინდა ეგ არავის ქვეყნის მხარდაჭერაც არ გვინდა ანუ მხარდაჭერაზე თუ გვინდა არავის ანუ არც არ გვინდა ორბანმა რომ ხარ დაგუჭიროს არც არ გვინდა სხვა რომელიმე ქვეყანა აზერბაიჯანი იქნება თუ ვინც ნებისმიერ ქვეყანა რუსეთი იქნება თუ ჩვენი მხარდამჭერ უკავოს არ გვინდა ანუ ეგ არის ზუსტად სისულე რომ ხარს რომ გონია რომ მოდი აი ეს რუსეთი მტერი უნდა იყოს აუცილებლად მოდიში ალექსანდრე ანუ რუსეთი აუცილებლად მტერი უნდა იყოს რას ვქვია მეგობარი რომ იყოს არ გურჩევნია აი ხა ეგ რამდენად მოხერხებადი არ არის მოხერხებადი ეგ საკითხი მაგრამ ეგ რა სისულელია საერთოდ რომ რომელიმე ქვეყანა გინდა აი ხა ამერიკა მინდა რომ მტერი იყოს ვა საერთოდ მინდა მირჩენია რომ ამერიკა ჩვენასაც გვაწყობს იმებს აკეთებს თუ ოცნება გადმოდის სწორ პოზიციებზე ეს სწორი პოზიციები უნდა გაიტანოს აწით ხო ეგ ისაა როგორ შეიძლება შენ არ გინდოდეს ის ხალხი ვინც ამას აკეთებს და აი ხალხი ვიღაცები შენ ვინ შენ თუ ყავს ხალხი შენ პარტიაში შენ ეხა პარტიაში კი არა ვიღაცა თქვა ჩუბობენ ვიღაცა ვიღაცებს აკეთებენ ხო შენ თუ ხალხი შენთან იმიტო არიან რომ კეთილდღეობის გამო არიან ეგ არის ამოსავალი დასავლეთთან რო შედიხარ დაპირისპირებაში ანუ ძალიან დიდი არის იმის შანსი რომ დასავლეთმა ამ ყველა ადამიანს უთხრას რომ შენ კეთილდღეობა არ გეკნება აი ცალ-ცალკე უთხრას მე როგორც მომივიდა ინფორმაცია მომივიდა კიდე გასაჯაროდ და მე გონა ის თქვა რომ მესიჯებს 10-10 მესიჯი მივიდა თო კანონს რო იღებდნენ თუ მე შეიძლება არ ვიცი მე რაღაცა გავიგეს რაღაც მოყარე ყული ხო 10-10 მესიჯი მივიდა პარლამენტარებს ხო ნუ შეიძლება სამ-სამი არ ვიცი მაგრამ მესიჯები მიწერეს რომ დაფიქრდი და რაღაც ვიღაცები წერდნენ რა ბიზნესმენები ვიღაც ტიპები საელჩო ვიღაცები და რა ესე დაზო ძალიან დიდი რესურსები აქვს და ესე შეიძლება ჩამოიშალოს ამიტომ ჩვენი ჩემი სურვილია და ალბათ შენიც რომ დასავლური რევანში რო არ მოხდეს ხელისუფლება ნუშლის ხელს ისეთ ბირთვებს რომელსაც უნდა დასავლური რევანშისგან ქვეყნის დაცვა და რომელიც მაგის მაგაზრზე დგას იდგა და რაღაცა არ შეეშინდება რაღაცეების რაღაცა ფულით ვერ მოისყიდიან და აი და სულები იქნება ის როდან დობა ოცნების დობა ხო აი ოცნების დობა და რატო ვერ იბრძოლებს აი მაგალითად ვიღაცა უნდა მითხრას ეხლა შე ფიქრობს ეხლა რომ თქვენ ხო ხართ და ყუთ მაგარი ბიჭები ხართ კი გონებაც გაქვთ მაგრამ ეხლა ოცნებას მაუ ჭირდება რომ თქვენ გეტყვით აი ისინი ცემოთ ხო ჩიქ მივარდი მივარდი აი აი მე პირდაპირ გეტყვი არა მაგრამ აი რო ვიცოდე ქვეყანა ჭირდება წავიდოდი და ვიჩხუბებდი სადაც მაგრამ ანუ ეგეთი დობა რო უნდა გქონდეს რა ეხლა ვიღაცა მაგ გითხრა ჯერ რა ჭირდება ქვეყანას ხო და თქვენ თუ კონსერვატიული ფლანგის როლს იმაში ხედავთ, რა ჭუბები მოხდებოდა, იქ იჭუბებენ. ჩვენ გიგიჟები ხო არა? ჩვენ ვიყოთ ხელისუფლებაში, საერთ არ ვაპირებთ არავისთან ჭუბს. ხო, არა. პოლიცია მივა, დაადებს ხელბორკილებს და წაიყვანს ციხეში, ვინც დამნაშავეა და ვინც არის რო იძახით რომ მოღალატია და ის გაყიდა, ქვეყანა გაყიდა და რაღაც მტერია და ამებს რო იძახით და სისხლისმელია და იმას აუპატრულებენ იმაში რა ქვია, ციხეებში და ამებს რო იძახით, კაცო. მოკიდე ხელი, ესენი ინფორმაციები კარგად გაქვთ. ჩავზარეთ ციხეში ჩვენ რო ვიყოთ ხელისუფლებამ ასე ვიზავით ხა არავის არ მიუვარდებოთ არა არც ქრისტიანულია და არც ქვეყანას არ წაადგენ ეს არ პრაგმატული ხო ინდონეზია უნდა ჩაერთ პროცესებში ინდონეზიაც გაკნდობა და იცი რა საკეთებ ხო და თუ ოცნება და ხა ხო ამბობენ ერთის რომ კარგი უნდათ არ მართლა კარგი უნდათ რა ხო ეგრე ამბობენ რომ აი ეროვნულობა გვინდა LGBT არ გვინდა ის არ გვინდა ეს არ გვინდა ეკლესია აი რაც ასას ლაპარაკობენ ბოლო პერიოდი ხო თუ ეს გინდათ ფიცი მწამს ბოლო მაკულებს აი ნახერა თუ ეს გინდათ აი ჩვენნაირი ძალა ხელი აში უნდა შეგიშალოს და მე ბევრჯერ მითქვამს რა აი რასაც ჩვენ 12 წელი ვლაპარაკობთ თუ რამდენი წელი ვლაპარაკობთ ხო ანუ ალტიმპო მანამდეცის ალტიპოს რა მიქნებოდა პარტია ჩვენ ამ ყველაფერს ვლაპარაკობთ შენ თუ ამ ყველაფერს კანონებად აქცევ არჩევნებამდე ჩვენ გავგვიჟდებით და უცებ ხარს არ დაუჭერთ მაგას ხო არა არ უნდა დაუჭერთ ხარს მაგრამ საარჩევნო იმაშიც ძალიან ძნელია რომ აჯობო ვიღაცამ შეიძლება მაინც მოგწეს, მაგრამ დაიჯერო შენ უკვე გააკეთე, მაგრამ რასაც შენ ლაპარაკობის კანონად აქცევს, ანუ შენ მოდი ეგრე მომიგე. კი ნუ მაუქმე, კაცო, ეგრე მომიგე და მოგება და წაგება კი არა საერთოდ, კაცო, შენ თუ ამებს გააკეთებ, არც არ უსახარ მოუნდება შენი მოგება. თუ მართლა გააკეთე, მაგრამ მე რჩება გითხო რომ თუ ესე აუქმებს, ვინც
თანუ იდეურულად კონსერვატორია. რატო აკეთებს ამას? იმიტომ რომ შეიძლება კონსერვატორი არ უნდა პოპულიზმი უნდა ამ თემით. და მე შეიძლება ეჭვების კასკადია. და ანუ ეს ბუნებრივია და მე უბრალოდ მე ეგეთ მოცნებულობ გითხოს, აი ხა ჩხუბია ძმაო, წამო ვიჩხუბოთ. Ну, რა ვიცი, მე არა მაქვს ნდობა. ჯერ ესეთი კანონებსაც არის ჩვენ გარდა, აი ჩვენი გაუქმების გარდა კონსერვატიული დღესწესრიგის კანონებს არიღებს. ჯერჯერობით მიიღო ერთი სუვერენიტეტის გადადგმული კანონი. მაგრამ სუვერენიტეტი ერთია. აი სუვერენიტეტი ამერიკასაც აქვს ეს კანონი. კანადასაც აქვს ეს კანონი. ანუ ეს სუვერენიტეტის კანონი. კანადას რო არ აქვს ეგეთი კანონები და ჩვენ? ხო, არა. ხო, აი ეგეთეს რო აგზავნოს. ანუ ლიბერალებსაც უნდა თავის სუვერენიტეტი რუსეთისგან და იმისგან, ხო? ჩვენ ეს სუვერენიტეტი თავისთავად კარგია, მაგრამ რისთვის გვინდა სუვერენიტეტი? სუვერენიტეტი გვინდა ტრადიციების დაცვისთვის და ტრადიციების დამცველი კანონი, ხო, რავი, აბორტი იქნება, LGBT იქნება, კაზინოები იქნება. ხო, კაზინოები იქნება. მიიღე ეს კანონები. თვალიებ. ხო, და ეგ არის პრობლემა. ეგ ერთი ატვალი, მეორე არ ანუ აი როგორ დაგიჯერო, რომ აი გინდა ძალიან ამ ნაცების დასრულება, როცა თუ გინდა, რავი, არ მიცე არჩევნებში მოაწერეს უფლება. აა, ეგ არ შეიძლება კონსტიტუციურად? ჩვენზე შეიძლება, კაცო? ესეთი იმაძე შეიძლება. იმაძე შეიძლება გაასამართლო. ანუ ისინი პირდაპირ მართლა შეიძლება გასასამართლებელი პარტიაა და ანუ მაგას ხო ვეღარ მოი აქამდე მაგას იმიზეზებდნენ, რომ აი რა ვქნათ, დემოკრატიას ესე ჭირდება, რომ ყველას უნდა ქონდეს ხმის მიცემის უფლება და ის ნაცებსაც ყავთ ხარდაჭერები და არ უნდა ქონდეს ხმის მიცემის უფლება? აქამდე ხო მაგას იმიზეზებდით? აი ეხა რას მოიმიზეზებთ, რომ ჩვენ არა ყოს ხარდაჭერები? აი 70000 ხელმოწერო მარტო ხელმოწერათ, ხელმოწერი რომ მოგიტანეთ 70000 ხელმოწერა და ამ ხალხს რას ეუბნებით? ამათ არ უნდა ქონდეთ ხმის მიცემის უფლება და ნაცებს ხო ყავთ ხარდაჭერები? როგორ გავასამართლოთ? კი არიან ესეთი, რა ქვია, მოღალატეები და კაცების გამოუპატიურებლები, მაგრამ აი რა გვიწევს, რომ მათთან ერთად კონდეს, აი ისინი რომ იძახიან ახლა ეს ოცნება, რა, აი ძალიან გვინდა, აი პირდაპირ მაგას ცინიზმის აი პიკია რა, ძალიან გვინდა რომ კონკურენცია იყოს, მაგრამ აი ნაცებია მარტო ჰორიზონტზეო და მარტო ჩვენ და ნაცები ჩანვართოთ ახლა. კონკურენცია ჩათვალე არ არის ახლა ნაცებთან, მაგაში ვეთახოვე ნაცები ისაა, რა ქვია, გადასაგდები ხალხია და კაი, მაგრამ ანუ რანაირად გინდა ძალიან რომ სხვა ვინმე გამოჩნდეს, როცა ის გამოჩენეს ბლოკავ. ანუ ცინიზმის პიკი არ არის ხა ეს, არ ვიცი, მე თუ კიდე რამე შეიძლება იყოს ცინიზმი, ეგ არის პოლიტიკური, რომ გბლოკავს და გეუბნებ, აი როგორ არ გამოჩნდეს სხვა პარტია, თორე ხო იქნებოდით კარგი პროცესი იქნებოდა საარჩევნო და ეს ნაცები ისევ ეს ნაცები, აბა აი რა არის? თან ახი აი ვიღაცა შეიძლება ამბობთ თქვას, რომ ეხა რა გაცხელდა და საკარგი ხმები არ არის რა. და საკარგი ხმები არ არის, რომ ნაცემო უმრავლესობა არ შექმნა. და სინამდვილეში, კაცო, ჩვენ რო გვემონაწილეა, ხო? და იმედია ვიმონაწილეებთ. დაუშვათ და მოხდა კატასტროფა და ვერ გადავლახეთ ბარიერი. ბიჭო, ის ხმები მაინც გადანაწილდება ამ ორ პარტიას. ერთი, მეორე და ძალიან ცოტა თუ მე ბარიერს გადავხდა. არა, არა, თუ ათიციან ბარიერს გადავლახოთ. სინამდვილეში მაგეთო გვაუქმებ რო გადავლახოთ, მაგრამ თქვათ ვერ გადავლახავთ და რა სკლადები რო გავაკეთოთ რა, ვერ გადავლახავთ, იქ ხო იქნება რაღაცა 4%. ის ხო გადანაწილდება ამაძე და ვინც გავაყო იმაძე ხო გადანაწილდება. ანუ მაქსიმუმ 2% დაკარგონ. ანუ ჩვენი დაშვებით პროდასალმა ფლანგმა მაქსიმუმ 2% მიიღოს ბონუსად. მაქსიმუმ 2% მიიღოს. ხო 2 გამოდის მაქსიმუმ, რომ იყოფა და აი მაგვარენჯ მაქსიმუმ 2%. თუ გადალახა ჩვენმა იმა, არაფერი არ იკარგება, ანუ არაფერი არ გადადის დასაპროდასავლელების იმაში. ყულაბაში და მე რა ხდება? არც ერთი ოცნების კარგი ინიციატივა წინააღმდეგ ჩვენგან ხმის მიცემა არ იქნება. ოცნების ყველა კარგი ინიციატივას ხარს დაუჭერთ. ხარია. ხო, უბრალოდ აქ არის პრობლემა. ეკნევათ კარგი ინიციატივები? ოღონ პრობლემა რა შეიძლება? აი ალექსანდრე კარგად მაგას დავფიქრეთ. ყველა კარგი ინიციატივას რო ვიზახი, აი სიტყვა კარგი რა არის? კარგის და ცუდის გარჩევა? მე მგონი ჩვენ და ოცნება ცოტა სხვადასხვანაირად გვესმის. არა, მე ვამბობ იმ ხალხს. მართლა კარგიაც არის. მე იმ ხალხს მიმართავთ, არა იმას. რაც ხო ჩვენ და არა ოცნება ხალ მე რაზგული ხო ოცნება LGBT-ს ვიღებ და მაშინ ზიარ და კარგს ვიყეთო. დისკრიმინაციას კანონზე ხარ და კარგს. მე ვიძახი მართლა კარგი რაც არის. მართლა სუენტესკენ რაც არის. ამ ოცნებ რასაც ამბობ. ობიექტურად კარგია. ოცნება ხალხს ამბობს კარგია, აი ხა ამ პერიოდში, ხო? იმ ყველაფერში ხო ხარს დაუჭერთ. ხო? ხო? აუ თუ არ დაგვასწრეს ინიციატივა, დიდი დაგვასწრეს, თუ ჩვენ არ დავასწრეთ, იმას დაუჭერთ ხარს, ხო? აბორც გძალავს ქართული ოცნება და გამოხტა იქა, რა ქვია,
ავი შოთავა და არა არ უნდა იგზალოს აბორტი ჩულთაყლა ჩვენი უფლება თუ არა უცებ ჩაგვინერგავენ იმას ბაია პატარაიას და ხო გამოგდა ჩემი შეეული ჩემი არჩევანია იყვის ანტიფოლი ვიღაცა ანალიტიკაში ანალიტიკი ცხრიანზე და დავსვავენ ფემინისტებს დავსვავ და ვალაპარაკებ ეხა ვიღაცა პარლამენტში ვიქნები ხო აღარც ცლება და რავი მე და ჯაბა ვიქნები და მოვიყვანთ ბაია პატარაიას და ვიღაცა იმას რა ქვია ალბათ შეიძლება თქვი ხა ალექსანდრე იყოს ჩემი შეეული ჩემი არჩევანია თუ რა სიტყვის ხო რა უნდა იყოს ხო და ეგ არის ეგ აჩენს ეჭვებს და ეგ არის ძალიან საშიში ხა მე არ ვიცი ეგეთ თავდაჯერება რატო აქვს ოცნებას რომ ყველა ვარიანტი მე არ მაქვს განს რომ ყველა ვარიანტი წააგებინე არ მინდა ეგრე თქვა ხო მაგრამ ნუ აი ძალიან დიდი რისკებია ძალიან დიდი რისკებია ჩვენ რომ შევიდეთ ჩვენ ძალიან ბევრი გავარგინეს უკვე ძალიან დიდი თხელი შეგვიშალეს ხო მაგრამ ჩვენ რო შევიდეთ გარანტირებული არც მაშინ არ არის პროდასრულების წაგება მაგრამ მე მერე წაგების შემთხვევაში რაღაც საბრძოლი რაღაც თანამებრძოლი იყოს რომ აი ესენი აშკარად არიან და ბოლო-ბოლო ანუ ბოლო-ბოლო პარლამენტში მარტო უნდა შევიდეს ანუ ხო იმათ ყველა უარი თქვა ხო ანუ რა იგეს მაგრამ იმათ ყველა უარი თქვა ანუ ვინ უნდა გადალახოს ეს სალომეს ბანდა ეხლა რო შეკრა ყველამ თქვა უარი აი დაუშვა და ხო არის ხო ამბობენ რომ ნაწილი ლიბერალების არის ოცნების ხალხი. ხო, ლიბერალების ნაწილია ოცნების ხალხი. სინამდვილეში თუ 50-50-ზე დადგა, აი რაც არ უნდა ناقიდი ყავდეს, აი პირობითად, აი ვთქვათ, აი ხარმინებს დავაბრალო, ბევრი ცუდად გაკეთებული, მაგრამ რაც არ ვიცი იმის დაბრალება არ მინდა. თქვათ პირობითად თქვათ, აი რომელიღაც, რომელიმე გირჩი ყავს ناقიდი, პირობითად თქვათ. და თუ დადგა 50-50-50-50-ზე. რაცაცაც არ უნდა უხდიდეს ამას. დასავლეთ ეს არ გადაუხდის თუ რა? ხო, ანუ ჟა გარანტია გაქვს, რომ თან რომელიც ევასება იქით არ გადავიდეს, ხო? ანუ შენ არ ევასე, просто ფულს იღებს და ვიღაცა ფულსაც აძლევს, თან ევასება იქ გადავა იმისკენ, რა თქმა უნდა. ხო, და ეგ არის რა, და ამიტომ შენ მოკავშირეები კი თავისი პლუსი აქვს, მოდი გულწრფელად ვთქვა, ანგარებით რო ყავს ხალხი, მაგას თავისი პლუსი აქვს. სხვანაირად მართულები არიან, სხვანაირად გეკომფორტულებია. საბოლოო ჯამში მინუსია მაინც. ხო, არა, მაგას მინუსი. ხელფაზე რო ყავს ხალხი, უფრო კომფორტულია, ხო? ეხლა ვიდრე მე და შენ რო გადაცემას გეგმავთ, რო არ მოგვეწუმოთ, მე და ვიჭხუბებთ, ვიკამათებთ და ხელფასაზე ბოლო-ბოლო და აგეწყოს, ხო? მაგრამ მეორე მხრივ ეს ხელფასიანი ხალხი კი კომფორტულია, მაგრამ კრიზისულ მომენტებში არ არის კომფორტული, ხო? ხო. ეს ხო ფაქტია. აი, ანუ იმიტომ რომ რაღაცა იდეის გარშემო უნდა იყოს შეკრული, რომ აი მაგათ ალტიფო არის იდეის გამო შეკრული და მოვიდი ვარ რაღაცა წლების განმავლობაში, ანუ ბევრი გაჭირვება იყო მართლა რაღაცა ამ ბოლო პერიოდში რაღაცა გაჩნდა რაღაცა და ტელევიზია რაღაცა, მაგრამ სად იყო? არც ტელევიზია იყო, არაფერი. რაღაცა ჩვენით ვდები რაღაცა ტელეფონებით იმაშო რაღაცა და დავრბოდით სიცხეში რაღაცა არაფერ. ისე რომ ფულს არ გვიხდინდა. ჩვენ ვდებით ფულს, რომ რაღაცა აბა რაღაცა ხალხს ლობიანი ვაჭამოთ, რომ რაღაცა ელემენტარულად გავჩერდეთ, რაღაცა ვიძგეთ, რაღაცა გქონდეს ელემენტარული, მაგრამ ჩვენ თანხებს ვდებით, ჩვენ ენერგიას ვდებით და მოდივართ აქამდე ეგრე, იმიტომ რომ იდეა გვაი ჩვენ არ გვაინტერესებს რაღაცა სკამები და ხელფასები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, კარგია, კარგი ხელფასი როგორ გაგდა ეს, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი არის იდეა ჩვენთვის და ოცნება რის გარშემო არ შეკრული ბიზნეს ფული. აი ჩავთვა რომ ბიზნეს ღმერთმა კარგად ამყოფოს, არავის არ უსულებ ხა სიკვდილს, მაგრამ მოკლეს. აა, არ მოკლეს, ფული წართვის ყველა. ხო, წართვის ფული, ხო, აღარ არის, არა, მაგას მნიშვნელობა არ აქვს და მაგით ვიზახე რომ გაქრა ბიზნა ჩათვალე რა. ანუ ეს ოცნება ისე დაიფანტებიან ტარაკანებივით, როგორც შუქს რო ანტებ ოთახში და ტარაკნები დაიფანტებიან, აი ეგრე მოხდება ოცნება ბიზნეს ლიკვიდაციის ან ფულის დაკარგვის შემთხვევაში. ან აუშვათ ბიზნეს რაღაცის გამო წავიდა, ხო? ან რაღაცა გადაბარგდა იქით უღალატა ოცნებას, ან რაღაც მოხდა, ხო? ესენი ისე დაიფანტებიან, როგორც მართლა ტარაკანებია. აი ეგ ბოლოს ჩვენ როგორ გითხრა, რომ ანუ არავის ხარჭერ არ გვიდო? ჩვენ ეხა ხარს უჭერთ ჩვენ ქვეყანას, რომ ამ ომიდან პატრიარქს უყარ სიტყვები, რომ სამშვიდობაზე გავიდეთ. რაი ომიდან მშვიდობას მაგითო გამახსენდა. ვაინაიმე, ჩვენ გვინდა სამშვიდობაზე გავიდეს ჩვენი ქვეყანა და მე ჩემას ვიტყვი, რომ სამშვიდობაზე გასვლისთვის რა არის მნიშვნელოვანი. სამშვიდობაზე გასვლისთვის თუ ოცნება ამას გულით აპირებს, გულით თუ გონებით ამას ვაპირებს, თუ ხდება რომ ეს არის სწორი მისთვისაც და ქვეყანისთვისაც, ჩემი აზრით, შემდეგ რაღაცები უნდა გაითვალისწინოს რა. მე ვიტყვი და მე შენს თქვი რა, შენს თუ დაამატებ ან თუ არ დამეთახო. პირველია რომ კაია სუვერენიტეტის გამყარება ამ კანონით, თუმცა ძალიან
ბევრი დაკარგეს ამ კანონის მიღებით, მაგრამ მეორეა რომ შენ როდესაც რაღაცა ბრძოლაში მიდიხარ, რაღაცა დროშა აიღე, აიღე დროშა anti-LGBT დროშა აიღო, უცნება. ეხა ეს ყველაფერი დამაჯერებლობისთვის არჩევნებამდე უნდა აქციო კანონად. ის კი არ უნდა თქო რომ კანონად ვიღებდი და არ მომწეს. არ უნდა მოიტყუო რომ კონსტიტუციის და გამოუშვა ამ დამცველი ბიჭები ამ რიჩები თომიცა. ბიჭები უნდა გამო. აი მერე შენ დაამატე. ბიჭები გამოუშვა. ხო? კაია, მაგი დავიწყოთ ხო? მე ჯერ ყველაზე მარტივიც არის. ყველაზე მარტივიც არის მაგეთი გამოშვება. უდოთი პირდაპირ გამოუშვებ, ხო? და მერე გავაგრძელოთ, ხო? შენ შეგვიძლია მიიღო კანონი. შენ თვითონ თქვი რომ შემიძლია anti-LGBT კანონების მიიღება, 10-მდე კანონი. ეს კანონები მიიღე. UNAURA, აი კანონები, აი კანონები უნდა მიიღო ყველაფერი. რის ხალხი რო გაგიერთიანდეს, მე უფეშიო ტყუილად კი არ თქვა. აუცილებლად უნდა მიიღოთ ეს კანონი. მისაღებია ბავშთა ესა ოჯახური და ღირებულების დაცვის კანონი. აუცილებლად მისაღებია. არა მარტო მორალურად, არა მარტო შვილებისთვის, არჩევნების მოსაგებათაც მისაღებია. იმიტომ რომ აქამ ჯერჯერობთ ლაი-ლაი. კაი ლაი-ლაიე, კაი ნეტას ვეგეთ ლაი-ლაი ყოფილიყო ეს თორმეწება. ლაი-ლაი, ანუ კანონში ელგებელი დაკანონებულია. პროპაგანდის ხელი შეშლა დაჯჯადია. კი შეიძლება დე ფაქტოდ ეხა უცნებამაც კი მე მგონი თბილისი პრაიდის იმასაც ეშროლეს ისე. ნაცხებშეს რო თოიძახ, არც სოდენ ისას ესროდენ. ხალხი მის მივიდნენ. ხო, ნუ აი სიგიჟი არ არის პრაიდის ოფისში ესროდე და ნაცებო დედას გიტრიებთო, შუაში არ ნაცები, ანუ ეს ხო ნაცებზე ბევრი დიდი თემაა. ზოგიერთ ნაცები შუაში, ნაცები შუაში არ არის, ნაცები სიქვი არიან, თორე შუაში არიან მთელი სატანისტები, ხო? და შემოკლებილი ხავთ ეს. ამ ხალხს რო უპირის აი ეს აქციე კანონებად რო ხალხმა აი იგივე კონსერვატორი მოძრაობაზე წაართვა თხმები, აი ეგრე შეგვიძლია წაართვა თეორიულად, ხო, რომ მიიღოთ ისეთი კანონები, რასაც ეს ხალხი ითხოვდა, ხო, ეს თუ ესეთი პრობლემა გასაუქმებელია. ეს კანონები მიიღეთ, რომ ხალხმა იცოდეს რას უპირისპირდება და მეორე მხარეს რა არის. მეორე მხარეს რუს და აი ნუ ეხა როგორ აღიქმება? ჯერჯერობით ესეც არის რაღაც დონეზე, აი დასავლეთისგან გვინდა სუვერენიტეტი და მივდივართ რუსეთისკენ. და ხალხმა უნდა გაიგოს, რომ დასავლეთთან სუვერენიტეტი გინდათ იმისთვის, რომ ეროვნული დღისასწრები გაატაროთ. ანუ შენ თუ სუვერენიტეტი იმისთვის გინდა, რომ ფორტი მონაგახდე. ხო, პორტი აშენო ჩინური. ნუ კაია თქვა, ხო, მაგრამ ნუ არა საკმარისია, რომ ბლოგა შემოვიდეს ტიპი და კიდე თარო ეჭვებიო, რომ იქ რუსეთია, ანუ რა გამოდის, რომ სუვერენიტეტი გინდა იმისთვის, რომ რუსეთ ჩაბარდე და შენ აჩვენე ხალხს. არ დონებია სუვერენიტეტი. ხო, შენ აჩვენე ხალხს. აუ შენ რისთვის გინდა მე არ ვიცი, მაგრამ შენ ხალხს აჩვენე სუვერენიტეტი გინდა იმისთვის, რომ ეროვნული დღისასწრები იყოს პირველ რიგში და მეორე უნდა იყოს კეთილმეზობლური ურთიერთობები და კეთილშორეულმეზობლური ურთიერთობები ჩინეთთან. ხო, ანუ კანონები, აი anti-liberalური დღისასწრები გაატარე და ამის გარშემო, შენ გარშემო თავისთავად გაჩდება ხალხი. აი როგორც მე მომინდა გამოგემა გამოქომაგება სანიკიძესთვის. თქვენ თუ anti-LGBT კანონს მიიღებთ, ძალიან ბევრს მოუნდება თქვენთან გამოქომაგება. მაგრამ ყველას მაინც არ მოუნდება, იმიტომ რომ იტყვის ხალხი, რომ მაინც ბოლომდე სანდოები არ არიან 12 წლის გამო. ამისთვის ისევ თქვენთვის და არა მარტო ჩვენთვის, მაგრამ ქვეყნისთვის, რომ საერთოდ რო პროდასლომფამოერ გამოს, აუცილებელია ალტერნატიული საშუალება კონდეს ხალხს. აირჩიოს კონსერვატიული დიდი ერთობა, რომელიც იგეგმება, ხა ჩვენ არა ვართ ნაწილი ამ პოლიტიკური იმის პროცესები, მე მით უმეტეს დღილის, მაგრამ ვიცით ხო მეტნაკლებად მეგობრები არიან და ცდილობა რომ დიდი ძალა გაკეთდეს. ამ ძალას ხელი არ უნდა შეუშალო. იმიტომ რომ ლიბერალები შეიძლება უცნობ მეტი გამოიყვანა, თქვათ 29 აპრილს, აი არ ვიცი, მაგრამ იქ ხო ვიცით როგორ იქ გამოიყვანა და იქ გამოდიან. იქ როგორ გამოდის ხალხი და ამიტომ იმ ხალხს რომელიც იქითან ფრანგზე დგას პოდასოფანს, უნდა დაუპირისპირდეს ხალხი, რომელიც ასევე მოტივირებულად დგას აქეთ. მე მაგალითად, აი მე მაგალითად, ერთი რიგითი ადამიანი და ჩემი უამრავი მეგობარი, რომ სამწუხაროდ არა სკოლის და იმის, არამედ აი ამ ბრძოლაში გასნობილი. ჩვენზე მეტად მოტივირებული ის ფლანგი ნახდათ არ არის. და ძალიან ბევრი ადამიანს ვიცნობ, რომელიც აი დასავლეთის კლანჭებიდან გამოსვლაში არიან ძალიან მოტივირებულები. შენთან ამას ღიად ვერ ამბობ ბოლომდე, ხო? არსებობს ეგეთი ძალები. ამ ძალებს უნდა მისცე რომ საშუალება იმისა,
რომ მოტივირებული ხალხი გაიერთიანოს, რომ დასავლეთიდან წამოსული მოტივირებული ხალხი და ზეწოლს გაუძლოს, ეს ერთი და მეორე, შენს თუ გინდა რომ მოტივირებული ხალხი გაგიჩეს, მოტივირებული და არა იმითი რომ აი კარგათავა, მოტივირებული. შენც უნდა აჩვენო ვინ ხარ. ნაცები აჩვენებენ ვინ არიან, პროდასავლელები არიან, შენ ვერ აჩვენებ ვინ ხარ, შენ კარგ რაღაცების ლაბორატორი დაიწყე და აჩვენებ რომ ანუ რუსეთისკენ მიდიხარ, შენ არ მიდიხარ რუსეთისკენ, მაგრამ ეგრე იფუთება, ხო? ისინი თუ დასავლისკენ მიდიან, დასავლეთ თუ გეუბნება შენ რუსეთისკენ მიდიხარ, ეგრე ჩანს და შენ აჩვენე, რავი, შენ აჩვენე ვინ ხარ, რომ შენ ხარ აი ეს რას ვილაპარაკე რა ხარ თქო, ხო? ამის რამდენად ხდება იქ გააზრება უცნებაში, არ ვიცი. აი, ეხა დავამატებ მაგას, შენ მგონი ის მას ამბობდა რომ რა დააკეთოს უცნებამ, თუ უნდა რომ იყოს დამაჯერებელი, კონდეს ხარდაჭერა და სამშობლოზე გავიდეს ქვეყანა. სამშობლოზე გაიყვანოს ქვეყანა, ხო? ანუ პირველ რიგში ანუ სამშობლოზე უნდა გაიყვანოს ეგრე რომ ხარდაჭერა უნდა კონდეს კაცო. ანუ სამშობლოზე ეგ თავის კი არ გავს. ხარდაჭერა არ გინდა კი, ხარდაჭერა გინდა. ხალხმა უნდა გიჭიროს ხარი. ეხა ხალხმა როგორ უნდა გიჭიროს ხარი, ხო? იგივე შეიძლება ჩამოთვალე და დავამატებ, ხო? და მოტივირებულად. ხო, მოტივირებული უნდა იყოს, ბძოლით უნდა იყოს მზა. საქართველოს ხوار მოისყიდავ ახლა. არა, არა, შეიძლება ვიღაცები არო, ვა, ხმას მიწე მოცნებას, რა იმიტომ ნაცები არ მიდა. მაგრამ მოტივ ჯერ ეგეთი ცოტა, ეგეთი ძალიან ცოტა, მაგრამ მოტივირებული უნდა იყოს, რომ შენ იაზრებდეს, რატომ დაგიჭერს ხარი. ე, ეხლა ნახე. მოჯე იმას უცებ ვიტყვი, ჩვენ ფლანგზე უფრო მოტივირებული. ცხადია, ჩვენ ფლანგზე უფრო მოტივირებული ხალხია. ხალხი მაგრამ ვის დაყვეს არის ის ხო? მოხუცი პონსი პენს ძალიან გაგეცე ჩვენ უნდა გამოვხრა. ხო, არა, ჩვენ აღარა ვართ. არჩევნებს მაგას ვამბობ. ხო და გითხრა თუ არ მოხუცი პენსიონერი მოდია და რაღაც 20 ლარს ტოვებს და რაღაც შაქარი დატოვა, უბრალოდ რაღაცა ყავას დალევთ რაღაცა მიჭებოდა და პირი მაინც დაეჩაი ყვარუნეთ. რაღაცა ბოლომდე მიაწექითო რა. ანუ რაღაცა პენსიიდან თავის ბოლო კაპიკებს იღებენ. იქო ინ ნაცებს რაღაცა პენსია მიუტანოს არ მოვიდი. იქრო ისა რა ქვია ანკოცებს. რა ანუ დაფინანსებული და დასავლეთ მილიონობით რო ფინანსდება. ის კი პენსიონერებით ფინანსდება ხალხი. პენსია უკანასკნელ თეთრებს იღებს ხალხი რომ რაღაცა ბრძოლის ისო დაინახა, ხო? ეს ერთი რო ჩვენ ფრანგზე უცებ რო დასაბუთებლად რო ჩვენ ფრანგზე უფრო მოტივირებული ხალხია ვიდრე ის ლიბერასტები. ეხლა მე რა გაგაცოს ისინი. ეს მიიღოს ეს კანონები. გამოუშვა ციხიდან არა მარტო 5 ივლისის დაკავებული ბიჭები. ოჯახურზე რო ზის ათასობით ადამიანი. აი ოჯახები რო დაანგრიეს. ანუ ოჯახის წმინდის დღეზე რო დგები და რაღაც ოჯახი სიწმინდე და იძახი მნიშვნელოვანია. შენ არ გაუშვი ციხეში კაცო ის ათასობით კაცი. აი დაყვირებაზე. ჩვენ შევესწრებით მაგ ხალხს უთხრათ არჩევნებზე პირობითად, რომ აი ჩვენ რო ვიბრძოლებთ მაგიტო გიშვებენ, მაგრამ ხო ცხადია თქვენ ძალიან ბევრი მოგწევთ ზეგიდან ამისტია თუ იქნება. ხო, აი და ამისტია ბოდიშის პონჩი ამისტია, რომ ეს დასწრებდი გვაძალებდა ამას. ის ხალხო დაგიფასებს ამას. აი ბოდიშის თუ ჩვენ იდეა რო იყოს თქვენ უფრო დაგიფასებენ, მაგრამ თქვენ თუ გააკეთებ. ხო, მაგას უნდა ხი ჩვენ რა თქმა უნდა შეიძლება კანონად აქვს. ეგრე წაგვართვი და არა იმითი რომ ხალხს ნიჰილიში ჩააგდო და აღარ ვიცი რა ქნა და აბოდი მიუცია, მოდი არ მიუცე. ხო, ანუ мотиваცია ხარ კიდე როგორ რამიცეს мотиваცია, სადაც ჩემი გადმოსახედა რა, რაღაცა რო შეგეშალა, მოდი ვაშკაცურად გამოვთქვი და შემეშალა. რა თქვი რა? ანუ კი გასაგებია რომ ეს პოლიტიკურად პოლიტიკოსმა არ უნდა თქვას რომ ეს შეცდომა დაუშვა და რაღაც. რაღაც უმენჩნა თქვას. ქრისტიანულად სწორია, ესე იგი პოლიტიკურადაც სწორია რა. მე ეგრე მჯერა. ანუ ქრისტიანულად თუ სწორია რაღაც გაკეთება, ესე პოლიტიკურადაც სწორი იქნება. ან შენ უნდა თქვა რომ შეცდომა დაუშვი მე რომ აი ეს კანონები მივიღე. ეს რომ აი ეს ხალხი ციხეში დაუჭირე, არ იყვნენ დასაჭერები. ან რაღაც მე გაუძელი მე უფრო მაგრავცე მე ვინც მაგინებს იმათ რა. ხო. დედას თუ შეგვაგინებენ რომ დაარტყა, აბა რა უნდა ხო შალო რამიშვილი ზახთ. ხო. ამიტომ ეგეთი კი არა, ეგეთი ეს არ არის სწორი, რომ მე ყველაფერში სწორი ვიყავ, მაშინაც სწორი ვიყავ, ეხაც სწორი ვარ და მე მომეცი თქმა. ოღონდ ყველა თამიდერული ვიცი ყო ის გაქრა. აღარ არის, აბა ნაცების გარდა სხვა არავინ არ არის თორეს სიამოვნებით. ეს კი არ მატყუო კაცო. სიმართლე მითხარი რომ მე ცდებოდი, ან ვერ გაუძელი, კი არ ცდებოდი. ვიცოდი რომ არასდროს ვაკეთებდი, მაგრამ ვერ გაუძელი წნეხს. მე გონა რომ ქვეყანას აი ცოტა მომატყუე. მე გონა რომ ქვეყანას ეს უფრო გადაარჩენდა და რაღაცა, მაგრამ ნუ არასდროს დაუშვი. თქვი რომ შეცდომა გავა, რაღაცა გაიправე თავი ცოტა იქ შეუშვი ცოტა თუ გინდა ის ტყუილიც, რომ ეგრე მე გონა რა ვქნა, მაგრამ ეხა მივხვდი რომ არასდროს ვაკეთებდი. აა ტყუილს ნოიტუ კაცო თქვი რომ დასავლეთი გაძალიათ და ვერ ვზალიან და. არა, მე გონა რომ ესე გადაარჩენდა ქვეყანა. ეგრე გავძრებოდი. ესე გავძრებოდი და სამშვიდობოს ესე გავიყვანდი და არ აღმოჩნდა ეგ მართალი და ეხა დამაძალეს უკვე ომში ჩართო.
და რა უკნა ხო? აი შეიძლება ეგრეც იყოს, ეგრეც შეიძლება ეგონოთ, ეგრე ჯობდა. ხო, შეიძლება ეგრეც იყოს, ხო, მაგრამ ეს მითხარი, კაცო. აღიარე, რომ შეცდომა დაუშვი. პარტია გმა როგითხა, არ დააკანონო, რატო დააკანონე? კომენტარი გააკეთე, ხო, პიდრას რატო დააკანონე? ხო, აკეთე კომენტარი. პარტიაკთა რომ მიდიხარ და რაღაცა სათლები როგიჭირო და ხელზე რომ ემთხოვით, კაია, მაგრამ დაუჯერეს მაინც. კაია, მაგრამ კანონი აიხა მიიღონ. აიხა მიიღონ პროპაგანდის აკრძალვის კანონი. და გამოუშვა ციხიდან ის ხალხი, ვინც ამის დაცვაზე ზის, ვინც ოჯახურ მოგონილე ეგრეთო ძალადობაზე სინამდვილეში უმრავლესობა თუმცა ძალადობაც აყობა დაყვირებაზე 20000-დან 15000 ზისო მე როგორც ამ საქმეს ჩახედულებმა გითხრეს ზის ფსიქოლოგიურ ზე ანუ დაყვირებაზე გინებაზე და ასე მე პირდაპირ შემიძლია გავაკეთო ჩვენება მივცე რომ მე ფსიქოლოგიური ძალადობა რა არის აი არ არსებობს ოჯახში ფსიქოლოგიური ძალადობა არ ხდება ანუ ადამიანებთან ცხოვრობ ხო? ეს ლიბერალისტებში ხდება. ა, ყველგან ხდება, ანუ რაღაცაზე ნერვებს მოუშლი ვიღაცას გადაბმულად ერთი კვირა. გაბუტული იქნები, ან რაღაცა იქნები და ზალადობ ფსიქოლოგიურად რა, ეხა. ხო და ნუ მოგეთ ეს ხალხი ცოლები ზალადობენ ფრენზე და ქრები ცოლებზე, ხო? ანუ ხო ფაქტია. და რა უნდა დამანახე ოცნება ამ რომ პირველ რიგში ბოდიში მოიხადა, თქვა რომ ცდებოდი, ეს არის ჩემს ყველაზე მნიშვნელოვანი და სინამდვილეში რა. ანუ არ შეიძლება რომ ადამიანმა თქვას რომ მაშინაც მართალი ვიყავ, ყოველთვის მართალი ვარ. ეს რა სისულელეა უბრალოდ. თქვი რომ არასწორი იყო ეს გზა და ჩვენ ეხა აღარ გვიდეთ. და კიდე რა არ შეიძლება? კიდე რა არ შეიძლება? ეს შირო დედა შეგაგინებენ ტიპს რომ მე 100 ხლიანებ და სხვა სხვა დედა შეგაგინებენ ის რომ ხელს კრავს. იმას იჭერთ, ხელს. იმას იჭერ. ხო. აი კიდე აი მაგაზე მარტო თქვენთვის არ შეიძლება შეგინება და ყველასთვის ანუ ეგეთი მიდგომა არ შეიძლება ჩალვა რამიშვილს ეხა არ შეიძლება მორალურად კი არა ეგეთი მიდგომა არ შეიძლება პოლიტიკურათაც ხო პოლიტიკურ ხალხი აკვეს ხო ეგეთ სიტუაციად ქვეყანაში ოცნების გინებაზე გცემენ აი მაგალითად მე არ გავბრაზებ ანუ შეიძლება ქრისტიანულად ყველა ბოლომდე რომ მოუთმე მაგაზე ეხა რო ვილაპარაკაი ბერაი ბერამ რო ბერო შემაგინებენო ხო ჩემი ძმაკაცებიო მოთხოვენო რა რა გიკვირთო შეიძლება ახლა არ გესიამოვნოთ რომ ხელისუფლება მაინც ხო და რაღაცა სხვა პერკეტები აქვს მაგრამ ნუ მაინც გაიგე რა ახლა რა მოდი რა ჩემთვის მოსულა რა რომ ჩემთვის მოსულა კიდე უნდა მოსულა ეგ სწორია რომ დედის გინება არ უნდა შეიძლებაოდეს ხელისუფლებისთვის მაგრამ უბრალოდ ვიღაცა ახლა უბრალოდ სიტუაცია თუ ისე დაალაგე ეს არ უნდა გაყენონ მაგის გამო შეიძლება დაგაყენონ თქვათ მაგას უტარებ მაგრამ შენ თუ სიტუაციას ესე აყენებ რომ შენთვის არ მოსულა მაგრამ დანარჩენი საქართველოს დედა თუ შეაგინებენ ეს თუ ესე მოკიდებს ხელს თუ რაღაც მაგაზე დაიჭერ თუ არ და უნდა მოითმინოს იმან ნუ ეგ აღარ არის ხო მაშინ სწორი ხო მაშინ ყველა ხო შეიძლება რომ თქვათ მე რა ვიცი მე არ ქონდა სპეცრაზმის გაგზავნის უფლება მაგრამ მე ხელის გაგზავნის უფლებაზე მე მაინც მაგაზე მაინც ნუ მიჭერ ხო რაღაცა შენ სპეცრაზს აგზავნი მე რაღაც მუშტი მაინც მომაქნევინე კანონის ფარგლებს სპეცრაზს არ აგზავნესო იტყვის მაგრამ შენ რო ძალა უფლებაში ხარ და ძალიან ბევრი ადამიანს უნდა რომ შენ გაგასიამოვნოს და ხო ჩოლები ადამიანს არავინ არ აყავს და პროსტა სადღაც ვიღაცა ეს სოდომიტი ეტყვის რომ შე პუტინისტო მოღალატე მაგებს ეძახდნენ ხაც 5 ივლისს ხო ხო მაგებს ეძახდნენ მეორე დღეს ხა თვითონ რომ ერითმე ეხა მაგასეუნებიან ამათ ხო მოღალატე ვიქტორ იმან უთხრა ვიქტორ ჯაფარიძემ უთხრა რომ შენ მე რატომ ეძახიო მოღალატესო ჟურნალისტო მე არ ვიმციო შენ დაგეძახო მოგეწონებო მე არ დამიჭერიაო თითიო ზუსტად მაგას მეონებოდა მე არ ფორმას უტევებია ჟურნალისტს გადაღებულის მაგ 6 ივლისს ბიჭებს რომ იმათრევნები მეთქი გუშინ პუტინისტები თქო ხალხო შე რო გითხა პუტინისტი თქო ისო რა ქვია მოღალატე ხარ შეუწყობ არ იქნება მეთქი ჩემთვის იქნებაო ანუ მისთვის იქნება და იმისთვის არ უნდა ეხა ხო დაუტრიალდა თეკ ხო ეხა უწევთ პასუხის გაცემა. იმ ხუთი ტიტულებსაც მოუწიათ პასუხის გაცემა იმ ბიჭებს, თორე კი არ ეხალისება ვიღაცა გამოვარდა და რაღაცა მუშტები არაფერი განსაკუთრებული არ უქნიათ თან, ხო? არაფერი არც ჩანს კადრებში. სუბუკი და ზერება კადრებშიც არა ჩანს, არაფერი რაღაცები ჩანს, მაგრამ უმრავლესობა არა ჩანს. მოკლედ, კიდე აი ვაშკაცობაზე რომ მიდგება საკაი, ესეც უნდა თქვა რა. აი ეს შალვა რამიშვილმა დაწერა ეგეთი რაღაცა რომ ჩვენო პოზიტივიზე ოჯახი ვართო აბა თქვენ რა გონიათო გინება უნდა მოითმინო? არა უნდა მოითმინო, უნდა კიო უნდა ცემო ჟურნალისტმა ოპერატორმა რომ ცემა ის გირჩელი რა თუ ცემა თუ იჭუბეს რა ანუ მოკლედ შეიძლება ვერც ცემა მაგრამ ბიჭო რა ოჯახი ხარ? შენ ჟურნალისტს, შენ ჟურნალისტს, ანუ თანამშრომელს რავი ერთად დადიხარ რავი შეიძლება არ მეგობრობ მაგრამ შენთან ერთად იმ მომენტში დგას რა შენ მანდილოსანია შენ გვერდზე დგას. ეხა ის როგორი მანდილოსანია და ჩვენ რა დამოკიდებულობა მაგ ჟურნალისტს მიმართ ეს საკეთე მაგრამ რაღაც ჩვენ რა შუაში ვართ, ხო? შენ მუშაობ მაგასთან და შენ გეხება მისი როგორც კაც დაცვა. აგინებენ
ხუთი ექვსი წუთია დედაგი ამოუტრევს ყველაფერი. შეიძლება მანდი როგორ რაღაცა იცი რომ მაინც ეს ოპერატორი გაამართლო იმ ხრივ რომ ну э журналисты я თავისი გეგმა აქვს არერეო და ბოლოს ჩაერია რა ანუ დაბნეულობის მომენტიც იყო რა ხა ეს ზუნა ერთი სამით ერთი ეგ შევა ეგრე მოხდა მაგრამ მაგას რო ეგრე აყენო ჩვენ ბიჭო ოჯახი ვართ ну ეგ ხო მაგრამ მან უფრო გამაღიზენებელი რა არის იცი რომ ეგენი ოჯახია და სხვებს არ აგვაქვს უფლება რომ ოჯახი ვიყოთ ეგ ცხადია მაგაზე ხო ვილაპარაკეთ უკვე მაგრამ ისიც რომ მე დაბნეულებს მაგაში რო არ არის ჩვენმა ოპერატორმა რო იჭუბოს იმის გამო რა ქვია ჟურნალისტის გამო ჩვენ ოპერატორს დაიდიდი ამბავები დაიჭერენ და თუ არ ძალიან დიდი შანსი რომ დაიჭირონ შეიძლება გადარჩეს მას შეიძლება დაიჭირონ და იგივე გვახსოვს ხო ჩვენ ანუ მდინარეზე ამბობს რომ ილოცეთო თავის ოჯახში სიუჯეტი გააკეთეს და მამუკანდულოდა ციხეში იჯდეს და რა რა ვიცი ოცნების მხარდაჭერა არ მოითხოვეს გამოშვება კაცის იმიტომ რომ მაგის სახში ჟურნალისტი შევარდა შევაწყობიაყენა მშობლებს ამან კარი მიუჯახונה წადიო და მე გვე ტელეფონი დაუვარდა თუ არ დაუვარდა. აი მაქსიმუმი იყო ტელეფონი დაუვარდა და ამას სიჭერდნენ და ეხა საქმეები არ დასრულებულა. უდო იმეთია გამოშებული. აა რა ქვია რა იმე გირაოთ. ეგ ცხადია უფრო. იმაზე რომ რა ხო დანო ხო ეგ ხო არ შეიძლება რომ ამოყავ დინარაძის არც ამოყავ დინარაძის ოჯახს არ უნდა მიუვარდე. რა თქმა უნდა ჩვენ რაც არ უვარდებით ხო? მაგით განსხვავს ხო ჩვენ მაგით განსხვავდება ჩვენ მაგ ორივე. ესენი ერთმანეთს უვარდებიან. ესენი ეს ერთი მიუვარდება, ოცნება ამათ მიუვარდება, ისინი ოცნებას მიუვარდებიან ოჯახებში. ჩვენ არავის ოჯახში არ უვარდებით, კაცო. ჩვენ ლაპარაკობთ მარტო, სიარული მოძალადებს უგეძახიან. არა ძალადობას ხალხო. ყველა ინციდენტი მომხდარა ჩვენ ოფისებთან, იმათ ოფისებთან რაც არ მოხდა. ხო, წარმოიდგინე, აი თუკი საქართველოს ვინმე მოძალადე ახსენდება, ეგრევე ალტიფო არის რა. აი მოძალადეები და ამ დროს რო გაიხსენო ერთი ფაქტი არ არის რომ აი ჩვენ ვიღაცას ოჯახში შევუვარდით, იქეთ მიუვარდით და რაღაცა ყველა აქეთ გვივარდება და ხო ასოხს გავწევთ. აი 2019 წლის 20 ივნისი რო იყო ბერის ბაღში რო ვიდექით 100 სხლიანებდნენ ერთმანეთს, პესრაზმი და ისე სიზოდომიტები და პროდასავლები და გავრილოვის ღამეს გვყავს. გავრილოვის ღამეს და ეს 100 სხლიანებდნენ ერთმანეთს. მანამდე ჩვენს ლაპარაკობენ ეს მოძალადეები, მოძალადეები გავარდავი სემიჭკაზე ჩვენ ვერის პარკში და მეორე დღესაც ჩვენდით სემიჭკაზე და მოძალადეები ერთმანეთს 100 სხლიანი თვალები ძრება ხიჩკოკის ფილმი გაიჩნდა ჩვენ და ამას მოძალადეები რაღაც სემიჭკაზე მოძალადეები სემიჭკას ყრიან ნაგავში არაგდებენ რაღაც ერთეს ბაზრობდნენ. და ეგ ხდება ეს 5 წლის განმავლობაში 2019 წელი იყო ეგ და ამ 5 წელს სულ ეგრეა რა მოძალადეები და ამას ერთმანეთს მართლა არაფერ არ ინდობენ. არა მორალურად ექცევიან, რავი, მართლა შევა იჭხუბო, მაგრამ მოგად მორალში შეჭდეს. ამორალურად იქცევიან, თან მოძალადეების თვითონ არიან და ჩვენ გვეძახიან მოძალადეებს. ნუ ეხა ეგ რავი, სადჯდება და რა სამართალში ჯდება გადაწყვეტოს მაყურებელმა, ხო? რა თუ არის სწორი ეგეთი მიდგომა თუ გინდა ხელისუფლების მხრიდან, თუ გინდა იმ ლიბერალების მხრიდან, ჩვენ მოძალადეებს გვეძახის გაიხსენოს დავასრულოთ ხო ნენელა დავასრულოთ ჩვენ გამოვტოვეთ ორი ეთერი თუ რაღაცა და ერთი ისეთი კი ჩარტა ქონდა და ამიტომ ავანაცხაურეთ ესენი და ეხა დავჭრით და დავდებთ ერთი კვირის უკან ნახევარს ხო მოკლედ თუ კიდე რაღაცა ისინი აღარ იქნება ტექნიკური რაღაცა და თუ არ ვიზარმაცებთ კიდე მომავალ ويكენდზეც ესე იგი ალექსანდრეს არ უყვარს ხოლმე სხვათა შორის ეს რაცის სლენგები, ინგლისური სლენგებს ხმარობ ხოლმე მე ვაღიარებ და ალექსანდრეს არ უყვარს ხოლმე. უფრო მაგარი თრეშია ეს ინგლისური. უფრო ესე რა ქვია. შენ ახლა ხო არც რუსულებს არ იძახი ხო? მაინდა მაინც. ხო, ვერ ვისწავლე. ხო, გასწავლობდი ხოლმეს. უცხო ეს არა ეს. ბარბარიშეს ვამბობ ალბათ. ხო. აი, მოკლედ დავასრულოთ. მადლობა რომ გაგვიძელით. რამდენი ხანი გაგვიძლოს? საათი 40 წუთი რომ გაგვიძელით. მადლობა და ნახვამდის დავასვენოთ ხალხი.